აი ხო თქვენ მე ძალიან მიყვარს განათლება სწავლა და რაც საშუალება მაქვს ყველანაირად აი ბიბლიოთეკის და ემებით მე ყოველთვის ჩვენ ხალხს უსმენ. ბევრი მაქვს წაკითხული საკმაოდ. ეხლა ამას არც ტრაბახით ვამბობ, ალბათ თუ მიცნობ და რაღაცა ჩანს კიდევაც ეს. მიყვარს წიგნები. აი ხო თქვენ განათლება, პროგრესი და ნახეთ როგორი პირდაპირ ჩემ იმაზე გადამხვიდეთ. ეხლა აი ოპონენტობა რატო თქვიცით? ნახეთ თქვენ პროგრესი, ესე იგი თქვენ ფიქრობთ რომ თქვენი თაობა უფრო განათლებული არის ვიდრე ჩვენი აი თქვენის თაობა, ესე იგი უფროსის თაობას. განათლებაც რელატიური ცნება არის. აი ქვეყანაში სადაც დედა დაიბადა, შენდებოდა სახლი და თავისებური ყოფიერება და გნოსეოლოგია მანდ იყო. ყველას კითხულობდა ყველაფერს, ტოტალური განათლება იყო, რაც იყო ჩაკეტილი. ახლა თქვენ გავიწყდებოთ ის რომ გაიხსნა საზღვრები და თქვენ სხვა სივრცეში შეხვედით. ჩვენ დროს ჩაკეტილში აი ციხეში სწავლა. წარმოიდგინეთ ახლა საბჭოთა კავშირში იყო პირდაპირ გაგებით ციხე. მე ხომ კარგად ვიცნობ მაგ ქვეყანას და მად გამიტარებია ისა და პედაგოგური მოღვაწეობაც მქონია მან და გარკვეული დროით მაღალი დონის და დაბალი დონის სკოლაშიც და ემაშიც და ვიცნობ მაგ სფეროს. არა ვარ თქვა ისე რომ სასტარანი გვერდიდან რო შევხედო რაღაცებს და სწავლით ყველა სწავლობდა. იცი როგორ სწავლობდა? იყვნენ ეგრეთ წოდებული ხუთოსები. ინსტიტუტი ალყაში იყო სულ და სამედიცინო კიდე აი ეს იყო ჩვენი პრობლემა. სწავლას მოწყურებული იყო ქართველი ერი თელი რიგი მიზეზებით. იმიტომ რომ სწავლაში ეძებდნენ ხსნას, სწავლა არის პროფესია. პროფესიო თითქმის პროცენტულად პირველ ადგილზე იყო საბჭოთა კავშირის საქართველოს უმაღლეს დამთავრებულებით. სწავლობდნენ მოსკოვში, საბჭოთა კავშირის ყველა ინსტიტუტებში. საზღვარგარეთაც გადიოდნენ განათლებას ჩაწყობით. ასე რომ ამ მხრივ არაფერი არ შეცვლილა. ის თაობაც ნასწავლი იყო და რასაც ასწავლიდნენ, იმას სწავლობდნენ. ეხლა თქვენ თაობას დაემატა ელექტრონული საშუალებები, კომპიუტერი, ინფორმაცია გროვდება. ის ძველი თაობა ციკლთან იყო და უფრო აზროვნებდა, ხედავთ, მაგრამ ის განათლება იმ სახს, რომელსაც საბჭოთა კავშირი ერქვა, ეთანადებოდა. ის სახლი დაინგრა და ეს ხალხი დარჩა ისე. ნახეთ, ეს განათლება მაგათ აღარ ადგებათ. იმიტომ რომ თქვენი თაობა სხვა სახს აშენებს. თან ეს სახლი მიშენებული არის ევროპასთან, დასავლეთთან. დამოუკიდებელი საქართველოს სახლი არ შენდება, ეს არის მიშენება და ამ მიშენებას არ გვაძლევენ უფლებას მივაშენოთ. ამ პრობლემაში ვართ და დააკვირდით რა ხდება საქართველოში. აი სწავლით ყველა სწავლობს. თითქმის ფასააგდებ და უკვე პროფესორები მოზღვეებული არის. ჟურნალისტებით გაივსო ქვეყანა. აი დააკვირდით. სულ ტელევიზიაში და ამ განათლებით რო ვერაფერს ვერ ვაშენებთ. რადგან განათლება ისე მე ეს განათლება სულიერების იმაში მაინც პროგრესი არის თქვათ აი ან რელიგიური განათლება არის ახლა რაც ხდება ესა საბჭოთა კავშირის განათლებით 70 წელი ხალხი ცხოვრობდა და ისე არ იქეკებოდნენ ურნებში და ნაგავებში ეხლა რო არის ეს ისე სხვათა შორის იმას კი არ ვიცა უბრალოდ მე რა თქვი იცი როგორ რეჟიმში ვლაპარაკო დაყინული რო არ იყოს სტაგნაცირებული რო არ იყოს აზროვნება ესე იგი განათლება რა არის სად უნდა წაგვიყვანოს ამ განათლებამ რას ნიშნავს განათლება როგორ უყურებ განათლება ვინ რამდენი წიგნი წაიკითხა პროფესიონალობა ვინმე რამე იცის მაგალითად თუ ამდენი განათლებული ხალხი ყავს ჩვენ ქვეყანა ხო უნდა ეტყობოდეს რა აი ნახეთ აი პარლამენტში რამდენი ხალხი შედის და ვერაფერს ვერ აკეთებენ იქ ხალხი არ ზის გაუნათლებელი კურსს დამთავრებული აქვს უმაღლესი ენები იციან პრობლემა სად არის მოკლედ განათლება შეუძლია რამე თუ ისე ფრანსის ბეკონი გავამართლოთ რო იძახდა ცოდნა ძალაო რომელი ძალაზეა ლაპარაკობს რატო ვერ ვაშენებთ ვერაფერს მაშინ როგორ არ იყო აშენებული უბრალოდ ეს იყო თქვა თქვენ ხომ არ გიცხოვრიათ იმ ქვეყანაში კაცო როგორ არ იყო აშენებულიც იყო და უდიდესი ტერიტორია იყო 22 მილიონი კვადრატული კილომეტრი ეს ჩემი მიწა იყო დავჯდებოდი მატარზე ვლადივოსტოკში ჩავდიოდი და სიამაყე მქონდა რომ ეს ჩემია და ერთი გარკვეული ადგილი საქართველოს რესპუბლიკა იყო მაგრამ მთელი ტერიტორია საბჭოთა კავშირის დააკვირდი თან კომუნისტი არ ვიყავი არაფერი არ ვიყავი მე აი ეს დაიკარგა ყველაფერი გააშენეს 70 წლის განმავლობაში ახლა ქვეყანა ფეხზე დადგეს მაშინ როდესაც ცარიზმის რუსეთის დროს საქართველოს 750,000 კაცი იყო მეტი არა მოსახლეობა კომუნისტების დროს 6 მილიონი გავხდით ყველა ნასწავლი იყო სოფელი ძლიერი იყო ქუჩაში არავინ არ უსახკარო და უბინაო არავინ არ იყო ესე იგი იმ განათლებით ააშენეს ელემენტარული რომ ადამიანის ცხოვრება და გამოყვება შეეძლო აი დღეს ამ განათლებულ ადამიანები ისე რომ დადიან უმშევარი და თუ ისწავლიან 500 და 300 ლარად რო არიან მე დედმამასთან არიან ისევ მაშინ თვითონ ეს იდეოლოგია ახალისებდა კიდევაც ერთად ცხოვრებას და სხვათა შორის უმშევრობა სირცხვილად ითვლებოდა და დადიოდა ინსპექტორი და თუ დაიჭერდა ახალგაზრდას უმშევარია ძალით დაასაქმებდნენ ეხლა ეგეთი რამე ხო აღარ არის ესე იგი პასუხი თქვენ იმაზე რა სახლიც იყო ზუსტად ისეთი მშენებლები იყო სახლი დაინგრა მშენებლების აღარავის აღარ ჭირდება. ეხლა ვიძახი რას? განათლებული ხალხი გვაქვს და სახლს ვერ აშენებს. გეთანხმებით. არის ახალგაზრდები, განათლებული, სად არის სახლი?
აი მითხარით სახლი სად არის, სადაც იმ სახლში ყველა შეიძლებაოდეს ცხოვრება. მარტო იმას კი არა ოლიგარქებს. აი მოპარული იმეებით რო არიან და ყიდე გაყიდე ჩალიჩობა არაფერს არ აწარმოებს ქვეყანა. ეს რან არის სწავლა? სწავლას თუ იყენებ, იმიტომ რომ ხალხი გაატყვა, ყავ ეგრან არის სწავლა გაცო. აი ეს დავაყენებ, თორე განა იმას შეურაცხყოფას ვაყენებ, ან იმ თაობას, ან კიდე აპოლოგეტი ვიყო ძველი თაობისა. მე დავსუკითხო ასე, განათლება რაში უნდა გამოიყენოს ადამიანი და შეიძლება თუ არა განათლებით ცხოვრობდეს ადამიანი. მაგალითად ბიბლიურ პერიოდში ძველი ხალხი გაუნათლებელი იყო წერა-კითხვის უცოდინარი, მაგრამ ცხოვრობდნენ. ჩვენ ხო ცხოვრება გვინდათ ელემენტარული, რეალიზაცია გააკეთო შენი ოჯახის რო გათხოვდები, ქალი, ქმარი, შვილები. აი ამის რეალიზაცია რო არ ხდება. ისე შინაგანი მოწოდება ადამიანის განათლებისა და პროფესიად განათლება კი არ უნდა ავიღოთ ადამიანებმა. განათლება შინაგანად უნდა ნათელი არის ადამიანი ღვთაებრივი წარმომავლობა აქვს ადამიანს ღმერთის მიერ არის გაჩენილი და მიელტვის ამისკენ სინათლისაკენ. ჩვენ გვჭირდება ამ ცხოვრებაში პროფესია. რაღაცა ზოგი კალატოზი უნდა იყოს, ზოგი მშენებელი, ზოგი ვთქვათ მასწავლებელი და მასწავლებელიც კიდე ისეთ რამეს უნდა ასწავლოს სახლის მშენებელი გამოდგეს ადამიანი. ისე რა თქმა უნდა ეს განათლება, ისე ფილოსოფოსები და რელიგიის მოღვაწეები განათლებულიყვნენ ტყეში რო გარბოდნენ, ხომ? ბერები გაცვიდებოდნენ და სულზე ზრუნავდნენ. ჩვენ გვინდა სახში ცხოვრება. ჩვენ გვინდა გვერქვა სახელმწიფო. სახელმწიფო კიდე არის ინფრასტრუქტურა უნდა იყოს მაღალ დონეზე გაშლილი. სახელმწიფოში ამდენი უმშევარი არ უნდა იყოს. ამდენი ობოლი და უპატრონო არ უნდა იყოს. სახელმწიფოში არ უნდა იყოს ასეთი ტოტალური გამოშტერება რელიგიისა, ასეთი გამოთაყვანება საქართველოში, აი დაბნელებს ყველაფერს, ხო? აი დღეს გადახე სამარცხვინო არ, ნო? ევროპაში ნამოგზაურობრი ქალბატონი ბრძანდებით, ხომ? აი ხა შეადარე, აი აქ რასიბნელია იქიდან რომ შემოდიხარ, აი ჯერ გარეგნობით, რაღაც ეს მღვდლები, ვითომ სულზე ზრუნავენ, გაგებაში არაზიან, რა არის, როგორ არის ბნელი მასა მიდის, არც კითხვებს ვამენ, თუ კითხვას დაუსვამ გაბრაზდება. რატო ბრაზობ შედალოცილო, ყველაფერი შეიძლება ადამიანმა იცოდეს. მეორე ადამიანი ეხმარება, მე კითხვა დასმის რეჟიმი ერთმანეთის დახმარება არის. ეხლა მე უჩიტლის როლი კი არ მიჭირავს თქვენთან. თქვენ ისეთ კითხვა შეიძლება დამისვათ, რომ დავფიქრდე კიდე უფრო შევამოწმოთ ჩემი ცოდნა და მადლობელი ვიყო თქვენ კითხვების დასმისა. და არა ის, როგორ მიბედავ, მე უფრო მეტი ვიცი. ან ადამიანმა იცის დაიტევს ადამიანის ცნობიერება აბსოლუტურ ცოდნას. ჩვენ ხო შეფარდებითი ცოდნა გვაქვს ერთმანეთს, ამით ვავსებთ. თქვენ რაც იცით, მე არ ვიცი. მე რაც ვიცით, თქვენ არ იცით, სად გაგწდება ამდენი რამე კაცობრიობა, მინდენი რამე დააგროვა თეორიის თვალსაზრისით, ჩვენი ცხოვრება ამას ვერ წდება. ხო, 60 წელი რა არის? მე 40 წლის მერე უკვე და ადამიანის ეცა და ნანალად უკვე ცვივა რა ბათქაშივე ტვინზე ქერქი და მეხსიერება ღალატობს ძალიან ბევრს. ჩვენ ვერ ავითვისებთ რაც დაგვიტოვა კაცობრიობამ, ხო? ანტიკური ფილოსოფიის ათვისება სჭირდება 60 წელზე მეტი. დღეს მაგას ვინმე კითხულობს. ლიტერატურის კითხვის დროც არ არის დღეს, იმიტომ რომ გართობა ისეთ დონეზეა. დღეს ვინმე კარამაზოვებს კითხულობს, ან ლომი და მშვიდობას. ალბათ ეს თითოეულა, ისეთ იძულებით, ვინც ფილოლოგიის ფაკულტეტია. აბა გამოკითხეთ, გაიარეთ. და ნახოთ რა არის განათლება. პროფესიული განათლება გვაქვს? არა. მაშინ თავისუფალი განათლება გვაქვს, რომ ადამიანური არსობის წვდომიდან ამოვიდეს და მე დავიყვანოთ იქ თქვენ რო ბრძანეთ ესეთი რამე. აი თქვენ დროს, მაგალითად დედა თქვენის დროს, ესე იგი ბიჭებს სხვა იდეალი იყო ქალების და რატო იქ მამაკაცური იდეალი იქ ისეთი იყო, როგორც ახლა არის. მაშინაც ბიჭები სწავლობდნენ, მაგრამ ქალებში არ იყო, თქვათ, დიდი პოპულარობით ბიჭების სწავლა. იცით რა, რომ ყველა ვინც სწავლობდა გამოთაყვანებული ბიჭი იყო. კედელ დადიოდა. აი ეგრეთ წოდებული, აი მაშინ თუ არის ქართულ ფილმში თუ გინახი, აი ბეთჰოვენასნაირი ტიპები. ჩვენთან ბიჭებში მიღებული ესეთი რამე იყო, თუ ისწავლე, ესე იგი შტერი ხარ. ესე იგი იდეოლოგიური სწავლა ისეთი იყო, რომ ბიჭის ცნობიერებაში მამაკაცური ელემენტები კარგი სუსტი იყო, თქვათ აჭკარიკა ესეთი თვითონ ახლა სათვალე ისეთი რამე იყოს და ასაცინი რაღაცა. დღეს მოდაში იკეთებს ყველა რომ ბრძენი გამოჩნდეს. ამიტომ იქ იყო სხვანაირი გაგება ამისი ღირებულების, მამაკაცური ელემენტები იყო წინა პლანზე წამოწეული და ვინც სწავლობდა საბჭოთა კავშირში ბიჭები, თითქმის ეს ასხავდა ტვინს და ის იკარგებოდა, თელი ენერგია გადიოდა. გოგონებს ეგეთი ბიჭები არ მოწონდათ და უფრო ქურდული მენტალიტეტი შემოვიდა საქართველოში მაღალ დონეზე და ასეთი მამაკაცები მოწონდათ. ვინც სწავლობდა ბიჭები არაფერს არ აკეთებდა. პატიოსნები იყვნენ, ხელფაზე იჯდნენ, ასმანეთად ცოლს ვერ ენახავდნენ. ცოლს კიდე ქალს ჩაცმა უნდა დახურო და მე მიდიოდა კონფლიქტი. თითქოს ქალი გვატყუებს, რომ განათლებული კაცი უნდა, ქმარი ყავს განათლებული, მაგრამ გამოდის მე რო იცი რა, შენი განათლებით მე ვერ მაცმევ, ვერ maxuრავ და უკვე რომელიმე მურტალოსთან საყვარლის ფუნქციას ნაწილებდა ქალი. აი ეს ახლა ეს მარადიული პრობლემა არის. თქვენთანაც ახლა აი ხო არის დაგედგებათ რომ ახალგაზრდა ქალი ხართ და რაღაცა ხო არის დაბადებით გვაქვს ჩვენ მიდრეკილება სქესის მიმართ დადგება თუ არ დამდგარა და თქვენს გადახედავთ მაგას პრაქტიკული გამოცდილებით და გაიგებთ რომ არაფერი არ შეცვლილა კაცი იდეით ისევე კაცია ქალი ისევ ქალია დამატებით შემოვიდა ის რომ
ცოტა სხვა პათოლოგიური შემოვიდა საქართველოში, რომ მამაკაცები გაანაზეს და არიან ესეთი განაზებული კაცები, აი საქართველოში რამდენიც გინდა იმდენია, რაღაცნაირად ეს ქალივით რო ლაპარაკობენ. ეს ქალები არის ფემინისტური, ისინი შემოვიდა ქვე გამამაკაცდნენ და ბიზნესი და რაღაცა და დაირღვა კავშირი ქალსა და კაცს შორის. ჰარმონია როცა ირღვევა ქალსა და კაცს შორის, ოჯახში ტრაგედია დგება. ქალს კიდე შინაგანი მოთხოვნილება აქვს კაცს პირველობა ყოველთვის დაუთმოს. ეს კი ქალამაც არ იცის. და არ აღმოჩნდება, რომ ქალში ოჯახში კაცი პირველი არ არის, ის განიცდის ტრაგიკული ეგა და უკვე სხვა იმეებში გადადის. ვერ გარკვეულა. ესე იგი, ქალი და კაცის როლიდან უნდა ამოვიდეთ და უნდა მივიდეთ ძირებში. ეს მატერიის განვითარების შედეგია, სქესის წარმოშობა თუ ამას ყავს დიდი ავტორიტეტი. მოკლედ, ქალი და კაცი შექმნა ვინმე ავტორიტეტმა, სულიერმა არსებამ, მოკლედ ისეთმა, რომელსაც ჩვენ ვერ წვდებით, ქართულად რო ღმერთი ქვია თუ ესენი ისე პროგრესით, აი ეს ევოლუციის თეორიით შეიქმნა. აი ორი სწორხედველობაა, მეტი არა. ამიტომ არის სოფლიო დაყოფილი ესე ამ დამპალ დედამიწაზე ცოტა ხანი ცხოვრება ხო უნდა ადამიანს. შემოხვედა ეგ ავიდა წლები, 20 წლის ახარ, ოცნებები გაქვს, რაღაცა გაქვს, ყოფიერება აქვს. მე საზოგადოებაში გინდა ჩაეწერო. საზოგადოებიდან ამოხვიდე კონფლიქტია საზოგადოებასა და თქვენ შორის. მე ვინმე შეგიყვარდება, უნდა საზოგადოებასაც მოეწონოს, თქვენ წერასაც უნდა მოეწონოს. და აი ტრაგედია მოკლედ, როგორ გინდა შეარიგო ეს ყველაფერი. და აქ სოციალური მომენტები ჩდება, მარტო სიყვარული არ კმარ ადამიანს ბიოლოგიური თუ გნებავთ თუნდაც სულიერი, ხო, მას ეკონომიკაც მოყვება. აი გზადაგზა მოდის უკვე და ცხოვრება თურმე ძალიან ესეთი ძნელი არის გამიგეთ და უკვე გინდა ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გაიქცე. დღეს საქართველოსთან რატო გარბის ხალხი ცით? ძირითადად ფულის საშუალებით არის უყველე. ხა განათლებით არავინ არ მიდის საზღვარგარეთ. რომ განათლდეს და ან იქ რა უნდა განათლე ისეთი რომ საქართველოში არ იყოს განათლება. ტოტალურია განათლება, ერთიანია სისტემა, დარვინის თეორია მთელ მსოფლიოში. მორჩა რა თქმა წიგნებია ქვეყანა ტოტონა, გამოიწერე, დაიყარე სახში და განათლე. რა უნდა ისავლო? განათლებას ხა წიგნების წაკითხოს არ ჭირდება ხა ვიღაცა მასწავლებელი. ჭირდება მე მასწავლებელი ხელობა მასწავლოს, მაგრამ როგორ გავაკრა ფილა, როგორ შევადუღო, აი სპეციალურ მკერვას ჭირდება ოსტატი, მაგრამ წიგნის წაკითხვას თავი მაქვს და დაწერილი წიგნებს წავიკითხავ და განათლები თეორიას. მე მინდა პროფესია, აი როგორ ავაშენო სახლი, როგორ ვატარო მანქანა, ამას ჭირდება მასწავლებელი. თავში არ ჩამფრინდება, ინსტრუქტორი მჭირდება, მაგრამ კარამაზოების კითხვას რა თქმა მასწავლებელი. ტოლსტოის რომანების კითხვას რა თქმა მასწავლებელი. ფილოსოფიურ ლიტერატურას, აი პლატონის ფილოსოფიას რა თქმა მასწავლებელი. დავიჭირებ და წავიკითხე. დებილი ხომ არა ვარ. რა თქვა ამ კაცმა? აზრებია ხო? აზრებია მოქცეული. მაგრამ უკვე ტექნიკურ საგნებს გარკვევა ჭირდება ამას, ფიზიკას, იმას, ამით ვაწყობთ ამ ქვეყანას ხომ? კანონების შესწავლა. კანონებს რატო ვსწავლობთ ფიზიკის, ქიმიის, მთელ. როგორ გავაშენო სახლი? ზოგადი ტერმინი სახლი, კონკრეტულად კი არა სახლი, სახელმწიფო. და იმ სახლში ყველა უნდა ცხოვრობდეს. ყველა აბსოლუტურად ვინც მოქალაქეა. რა ააშენე სახლი და მარტო შენ ცხოვრობ და მე არა ვარ მოქალაქე. გადახედეთ საქართველოში სახლები თო მაშენებულია და იქ ცხოვრობს გარკვეული ჯგუფი. დანარჩენები გადაყრილი და სხვის სახლში არიან შეღიზნულები, საწყლები. ზოგი ქურდობს, ზოგი ბოზობს და გული მოგიკვდება. ასე რომ გაუნათლებელი ხალხი არ არის არავინ. ქართველები ვინც გარეთ არიან, სულ დამთავრებული აქვს რაღაცა. ატესტატები, დიპლომები, კურსები. მე თლათ პოლიგლოტად იქცა ქართველიერი. ზოგი ბერძნულად ლაპარაკობს, ზოგი თურქულად. მეტი ფიქრია საჭირო, რომ რაღაცნაირად ჩვენი ადგილი მოვძებნოთ. მე მაგალითად არ ვიცი თქვენი, მაგრამ მე განათლება რატომ ჭირდება, იცი? ძალიან სიამოვნებას მგრის განათლება. აი ერთგვარი кайფია რა თუ შეიძლება ასე იტყვას. რაღაც აი კაი განცდას მაძლევს, იცი, კაი რაღაცას რო გავიგებ, რო ჭკვიან კაცს რო მოусმენ, ჭკვიან გონიერი ადამიანის მოსმენა ჩემი სიამოვნებაა რა. აი მაგარი წიგნის წაკით. როგორ გითხრა რა განცდას მაძლევს? აი რა შევადარო, აი ხო არა რაღაცას განცდას უგაზრდებს, აი კაი მანქანა აძლევს ზოგს განცდას, კარგი კაბა, რაღაც, აი ფული, ტონა, ხო, მე დაჭერილი მაქვს ჩემში, კაი წიგს რო ჩავიგდეთ, თითქოს ჯერ ვეფერები მას, იცი, სანამ წავიკითხავ. განცდა ეს გაკრეპება კი არ არის. მე მინდა აი კაი რაღაცა რას ვეძებ, რამე და ხსნა მინდა. იმიტომ რომ რაც ვისწავლე რაღაცა მაინც უდათავარ, იცი. გავიცანი ერთი, გავიცანი მეორე. ვისწავლე კი ბატონო სპეციალობას ვისწავლე, სამუშო ვიღაცა სამსახურში ჩავდექი. ვიგინდა რას დაუდექი სამსახურში მაძლევს 200 ლარს, 500 ლარს. ის მაგრა ცხოვრობს მე კიდე ვერავარ ისე. თან დამცინია. აი ეს პრობლემები და განათლება თავისუფლებაა. განათლება რომელსაც მე ვეუფლები მჭირდება თავისუფლებისთვის. რატომ თავისუფლებისთვის? მე მოვიხედე და მონები ვარ სულ ყველა. ჯერ სხეულის მონა ვარ. სხეულს ჭირდება დაკმაყოფილება და არ მაძლევს კანონი. მეგზალავს. თქვათ მომეწონა ვიღაცა გოგო, ხო, კანონი მეუნება არ მეეკარო, არ შეიძლება. ამიტომ ამისთვის დაარსა ამ სეთმა სახელმწიფო პუბლიჩნი დომ. არ მინდა იქ შესულა. ხვდებით სიყვარული კიდე რაღაც კანონს ითხოვს. საზოგადოებიდან უნდა იყოს ეს რაღაცნაირად შეთანხმებული.
ან კიდე მე უნდა მქონდეს ისეთი ეკონომიკური ბერგატები, რომ აღარავის აღარ დავეკითხო ამ საკითხში, ჩემი იმის შევქონა, იცით? ამიტომ ვეძებ ისეთ ადგილს, სად შეიძლება ჩვენი ყოფიერებისა და ცნობიერების რეალიზაცია. არის კიდე დამწაზე ასეთი ადგილი? აი ამას ეძებს ადამიანი და მთელი კაცობრიობა ცოდნა რატო ჭირდებოდათ, იცით? ციხეში ვართ თუ არა? არის თუ არა ამის გარდა კიდე სამყარო და დაიწყო შემეცნება. ესე იგი, ცოდვა დაცემული ადამიანს ჭირდება განათლება, რატო იცი სიბნელიდან გამოვიდეს. და განათლება ორნაირია. ერთი განათლება, რომელიც დაღუპავს, განათლება, რომელიც გადაგარჩენს, აგაშენებს. ამიტომ არის ორი მსოფლმხედველობაზე დაყრდნობილი განათლება და სახსაც დროებით ვაშენებთ აქ. რა ყიღათ ჩვენ აქ? მოვედით, უნდა გავიდეთ. ყველა ვარიანტში უნდა გავიდეთ. ახლა ჩვენ ერთ დღეს გავალთ. მე რა მინდა თქვა, სწრაფად გავიდათ, რომ შემოგვეხარჯათ რომ სისულელეში ვისწავლეთ მაინც რამე. ზოგიერთმა თუ პროფესია მაინც სახლის შეინახა, დიდი медаლი მაინც უნდა დავკიდოთ რა. პოლო ცხოვრობს, მაგრამ არის ხალხი, რომელმაც ისწავლა და ქუჩაშია გადაგდებული. არავის არ ჭირდება არსად. რამდენი ხალხი ვიცით ესეთი ჩვენ ისტორიამაც შემოგვინახა უგანათლებულესი. აი განათლებული იყო პავლე, ჯოხით დაძდებდა სულ ყველა. თან ისეთი განათლება იყო, ვერ დაიტრაბახებს ვერავინ. ხო? კაც სახკარი არ ქონდა. იესო ქრისტეზე დიდი განათლებული ვინმე იქნება? ეს მითოლოგიური პიროვნება კი არ არის. ეს იყო კაცი, ღმერთ კაცი. 100% ღმერთი, 100% კაცი. აბა გადახედეთ, ნავში ათენებდა კაცი. 33 წელი დაყო. აი ეგ დედამიწაზე და ჩვენ კიდე ვემღაუჩებით 70 წელსაც რო ვართ სიცოცხლეს. რა ჩემ ფეხების გამკეთებელი ვართ. ელემენტარული ადამიანური იმასაც ვერ ვახორციელებთ ჩვენ და იმის მაგერად რომ ერთმანეთს რაღაცნაირად მხარში ამოვდგეთ, უფრო დაჭმაზე ვართ ორიენტირებული. რამენერად დავკორტნოთ, დავჩაგროთ და ძალიან ბევრ სწავლა რატო ჭირდება, იცი, მეორე ადამიანს დაცინოს, დაჩაგროს. და აი ამ კუთხითაც თქვა ალბათ ბეკონმა, ცოდნა ძალაო. ნიჩემ კიდე ცოდნა, რომელიც მისწრაფება ძალაუფლების ნების მისწრაფებისკენ მიდიხარ და გინდა ადამიანი დაჩაგროს და დარვინის თეორია ეგ არის. ვიჟივაეთ სილნეიში. და გადახედა ბუნებას და მართლაც სუსტი ხდებაზე. მე ეს სწორია. ღმერთის შექმნილი თუა სამყარო, რაღაცა ჭირს სამყაროს, დაავადებულია და ამიტომ გჭირდება მკურნალი. ცოდნა სწორედ ის არის, მკურნალის ცოდნა საჭირო. მაგალითად, როცა დაავადება ადამიანი და არის პიროვნება, რომელიც არაფერი არ იცის, არაფერი. დაავადდა და არაფერი არ იცის. განსხვავება მეორე ადამიანისგან დაავადდა და იცის, რომ ექიმი არსებობს. როგორც კი მიხვდება, რომ დაავადდა, ექიმს მიაკითხებს, მკურნალის ძებნას იწყებს. და ეს ტიპი ვერ ეძებს მკურნალს, იმიტომ არ იცის, რომ მკურნალი არის, ტუტლუ არის, არაფერი არ იცის. და გამაუცა იმამ, არც უფიქრიათ ახალგაზრდებს, ყველა თulis რომ აი ეს ხალხი არის ჩამორჩენილები და პროგრესულები ესენი არიან. ამიტომ კითხვა დავსვი, რა არის პროგრესი? საიდან არის პროგრესი? რატო ფიქრობ, რომ შენ პროგრესულად აზროვნებ და თქვა დედა არა პროგრესულია, ბები არა პროგრესულია? აი კითხვები. აი ხა გავდივართ, აბა როგორ გესმის პროგრესი? არის კი ყოველთვის წინსვლა რაღაცაში, რაში ჩანს ახალგაზრდების პროგრესი დღეს? ძველებს რო ვაკრიტიკებდეთ, სახლი ააშენეს, განათლებული რატომ არ იყო ძველად ხალხი? რას ვეძახით განათლებულობას? ალყაში იყო უნივერსიტეტი, სულ ყველა სწავლობდა. სოფლიდან დეიდაშვილებმა ყველა მომაღლეში დაამთავრა. სოფლიდან ბიძაშვილებმა ყველა უნივერსიტეტი დაამთავრა. სულ ყველა, ჩემმა. რანაირად არ იყვნენ განათლებული? ესე იგი, მივედით კიდე იმ საკითხთან, რა არის განათლება? რაში დადგება შენ? და ის ხალხი განათლება გამოყენებული იქნა იმ სახში, რომელსაც საბჭოთა კავშირის სახლი ერქვა და ხო ცხოვრობდა ყველა. ეს თაობა არ იყო დაბადებული. ამიტომ ეს საიდანა გაქვს მოწამული რატო გონია რომ ის ხალხი გადასაყრელი იყო? უბრალოდ ის სახლი დაინგრა და ეს განათლება თქვენ რომ სახლს აშენებთ და ვერ აშენეთ, ეს ხალხი აღარ გჭირდებათ. მაგრამ იმ სახლში ყველა ცხოვრობდა. აი თქვენ ახალგაზრდებმა რა სახლი დადგეთ რომ იმ სახლში მოხუცებს არ აცხოვრებთ, არავის არ აცხოვრებთ. რა ჟანდაბას რა თქვინა ეგეთი განათლება? და ეს განათლება იმიტომ კი არ არის მე ვინმე დავჩაგროთ. ამ განათლებამ სიყვარულიც უნდა გასწავლოს. პატივისცემა პირველ რიგში თაობისა, ძველი თაობისა. თვითონ ეს რო გაქვს თავში გაბატონებული რომ პროგრესული ვართ ახალგაზრდები. ვინ შემოგიტანა ეგა? საერთოდ თქვენ აშენებული სახლი მაჩვენეთ. ეგ იმ სახლში თუ აშენებთ, არ ცხოვრობს არავინ. მარტო თქვენ ცხოვრობთ და პარლამენტის წარვრო საბჭოთა კავშირის სახლი რო აშენეს, ყველა ცხოვრობდა იქა ქუჩაში. არავინ არ არბოდა და მით უმეტეს უმუშევრობა სირცხვილად ითვლებოდა. ისჯებოდა უმუშევარი. არ მუშაო, პანელიყავი აღრიცხვაზე. ასე რომ ის სახლი დაინგრა და ის ხალხი დარჩა და აღარ ჭირდებათ, იმიტომ რომ თქვენ მოხვედით. გიყურებთ, როდის ააშენებთ სახლს, რომ ჩვენ ვიცხოვროთ. ააშენებთ და ჩვენ არ გვაცხოვრებთ. ესე არ არის.
ამიტომ სატრაბახო აქ არაფერი არ არის. და მე კიდე საკითხავია, რა განათლებული ხარ? რა კურსები რო გაიარე არის განათლება? რაში იყენებ რო? რაში იყენებ? ურთიერთობაში მე განათლება ის არის, რომ დედის პატივისცემა არ ვიცოდეთ, ბების, ბაბუის, ეს არის განათლება? რაც არ უნდა გაუნათლებელი იყოს ბებიაჩემი, მე მაინც პატივს ვცემ, რომ იმის წიაღიდან გამოვედი მე. ჩემი განათლებით იმას კი არ დავბორკავ, ჩემი განათლებით იმას ავამაღლებ. წამოვა, დაინტერესდება. მაგრამ ჯანსაღი კრიტიკა ხო ეს კარგი რაღაცა, სიყვარულით არის გამშვალული. კი არ გვეზიზღება ვინმე, კი არ ვეჯიბრებით და რას ვლაპარაკობ ჩვენ ჩამორჩენილობაზე. პირიქით, პროგრესულობა, ხო? პროგრესი აზრებშია. მაჩვენია, როგორ აზროვნებ. იცით რამდენს მოუვიდა ეგა? ძალიან ბევრი მშობლები ირგებენ ამას, დაკომპლექსდებიან და ხო შვილო, ხო რა ვქნათ, აბა შენიცი ყველაფერი და მე არ ვიცი და ღმერთად დასვამენ. არ დაიჯეროთ. მოვახდინოთ რევიზია. საერთოდ განათლება ესეთი სფეროა, რაღაცა იქ გაიარე კურსები, ვესწრებით კი რა სწავლობენ? იცით რამდენი მშობელი მოტყუებული იყო შვილებისგან? დადიოდნენ, საერთოდ ინსტიტუტში არ დადიოდნენ. დიპლომით აიღეს, არაფერი არ ეყარათ თავში. და ოჯახში კი სტატუსი ჰქონდათ, უმაღლესი დამთავრებულია. და ჩაგრავდნენ. ამიტომ მშობელი მოვალე იყო, ჩავიდეს ნაგავი გადაუყაროს, საჭმელი მოუტანოს, მოეფეროს. რა არის მეგობრებო, სახში ვждით ჩვენ იმებს, ღმერთებს? განათლება რა დღინდა? დედის დასაჩაგრავად, მამის დასაჩაგრავად, ბებიის დასაჩაგრავად, თან კიდე. როგორ შეგამოწმოს ახლა ბებია შენმა, შენ მეტი იცი? და რა საკეთებ შენი განათლებით, პრაქტიკულად თქვა. აი რა გაიკეთებია. და მე ტრაბახი შეიძლება? რაც არ უნდა მაგარი ვიყოთ, არ უნდა ვიტრაბახოთ. პროგრესულად, ესე იგი, რა ახალგაზრდები უფრო რაც წინ მიდის, თაობა უფრო პროგრესულია ვიდრე. პლატონი ესე იგი რეგრესული ყოფილა, ხო? პლატონის დონეზე ვინმე იაზრონებს? კანტიც ესე იგი ამ ფილოსოფიით კანტი გადასაგდებია. გადასაგდებია ბიბლია. ეს საერთოდ 2000 წლის უკან დაწელი მოსე რა იყო, მე უფრო პროგრესული ხავ. აი ეს აზროვნება საიდან შევიდა? აი ეს არის საჭირო, რომ რაღაცნაირად ჩავითრიოთ ესენი და შევიტანოთ. აი ამას უნდა აკეთებდეს, რომ დამიდგეს ეს რუსთავიური ტელევიზია. რა იმთავითვე პროფესორებს მოიწევენ წინ წლებში, ერთმანეთს ჭამენ. და საბოლოო ჯამში მოსახლეობამ სახლი ვერ ააშენა. პროგრესული ახალგაზრდები თუ ხართ, სახლი ააშენეთ, სიმბოლური სახლი ხო იცით რა, სახელმწიფო. მე იმ სახლში ყველა ცხოვრობს. ჯერ არც არის აშენებული. და თქვენ ამ სახლში მარტო თქვენ შეიყარეთ პერფორმანსები და მოხუცები გადამიყარეთ. დედები გადაყარეთ, ბებიები გადაყარეთ, ბაბუები გადაყარეთ. ეს არის განათლება? ამ არგუმენტს ახლა ვერანაირ გააბათილებს. ეს ადვილი არ არის. იმიტომ რომ კინისებური ლოგიკა არის, საბჭოთა კავშირის კრიტიკა. ყველას არ აქვს უფლება აკრიტიკოს. იქ მაინც ხალხი რასაც სწავლობდა, ზუსტად ეს სწავლას იყენებდნენ იმ სახლის მშენებლობაში კომუნიზმი რო ერქვა. დღევანდელი განათლებით რას ვაშენებთ ახალგაზრდები? პარლამენტში შესვლას. განათლებით ჯდებიან პარლამენტში. მეტი არაფერი. და ჩაგრავენ მოსახლეობას 180 ლარის პენსიით. ეგრე არ არის? აი 23 წელია. დავიჯდეთ ერთი რაში აზროვნებ პროგრესულად. კომპიუტერით თუ იცი, შენ არანაკლებად იცი 75 წლის ქალბე ეგეც. რითი ჯობი ხარ? პოსტაობაში? ამასაც ისწავლეს კაცი. დიდი არაფერი არ არის. თავარია მორალური, ეთიკური ღირსებების ოჯახის იმაში ვინ არის პროფესორი. და ვნახოთ ბატონო. ესე არ არის რა, ჩამოუყალიბდება პერფორმანსი და აფურთხებენ ერთმანეთს. პროგრესულობა ეგ ახალგაზრდობა არ გამაგიჟოთ, კაცო. ახალგაზრდასაც ვიცავ და გადავყვები ყველასთან. მაგრამ აზრები რო სულელური გაქვს თავში ახლა, როგორ დავდგე შემხარეზე? შეფურთხებაში დიპლომი რო აიღე ახლა, ჩემზე კარგად აზროვნებ, რაკიღა მამა ვარ შენი და ბაბუა ვარ, რო არ დამიმთავრებია არაფერი? პეტრესაც არაფერი არ ქონდა, დამთავრებული და მოსესაც კიდე. უარგის ხალხი იყო? იქნებ პლატონმა დაამთავრა ეს პერფორმანსული სკოლა. ვის აქვს დამთავრებული? აი რა დაამთავრეს? გადავხედოთ ყველა ქართულ მწერლობაშიდაც კი. ასე მსჯელობა არანაირად სწორი არ არის. აი ესე იგი დარვინისტული თეორია მაინც თავის იმას აკეთებს და მის შეკომაც ეგრე რომ მიუდგა. აი ჯანყა ყველა. რატომღაც ბებიამისი და დედამისი არ გადააგდო? მაგის თაობის ხალხი რო გადამიყარე, დედა შენც გადაგეგდო მაშინ. დედამისი ჩააბარა ინსტიტუტი, პროფესორი და არანაკლები პროფესორები რო გამოყარე. ეს როგორ აღვიქვათ? თუ ყველა მოძველებულია დედა შენიც მიაყოლე, ბებია შენიც და მამა შენიც. ეს არის რაღაცა გამორჩევა. ეს სწორე მიდგომა არ არის. ის საბჭოთა კავშირის სახლი რო დაინგრა, დავიწყოთ ახალი შენება და ძველი ხალხიც მჭირდება მე. რა ყველაფერს აშენებს ადამიანი ეს გადაეწყობა. არ გადაეწყობა, მადლობა რომ ხელი არ შემიშალო. მაგრამ ავაშენებ, გაცხოვრებ.
გადავყაროთ აბა ხალხი. გადაყარეს საზღვარგარეთ და გაყარეს ხალხი. სახლი ვერ გონახე რა ააშენეს. საბჭოთა კავშირში ასე თუ ისე ეს სახლი აშენებული იყო. ცუდია, კარგია, ცხოვრობდა ხალხი, ახლა ღიაცის ქვეშ ცხოვრება ჯობია თუ გადახურვაში რა არ გვაწვიმს და არ გვახურავს, ხო მეტაფორულად გონი გაიგეთ. საბჭოთა კავშირში ახლა არ გვაწვიმდა, არ გვათოვდა და ეს სასახლე თუ არ იდგა ევროპული ხალხი ცხოვრობდა ამ სახლში. აი დღეს ქუჩაში ეს სუყველა ძალიან ბევრი. აყარეს, დაყარეს ამ პროგრესულად მოაზროვნება ომი წამომიწყეს. შეეტაკნენ რუსებს ვერ მოიგეს და ძველმა თაობამ იომა და გაიმარჯვა კიდევაც. გიტლერიც დაამარცხა, თურქეთიც დაამარცხა ძველმა თაობამ. ხო ესე იყო. არ ვაქებ არც იმას და არც ამას ვამცირებ, მაგრამ აზროვნების საჭიროა კორექტირება. ვინ მოწამლა ეს ახალ გადასარევია პირდაპირ. რატო ხარ კომპიუტერი ვაგ და მობილური, ამიტომ ხარ მამაშენზე ჭკვიანი? ეს არ არის სწორი, მეგობრებო. თავარი მაინც აი ეს არის რა. დედა დებილია? შეთან არის და ეცი პატივი. თავი დაიმდაბლე. დაიმდაბლებ ამაღლდები და მე რას ვატარებთ რომ რა ცოდნა გვაქვს. აი რა წაგიკითხია. 20 წლის განმავლობაში რა უნდა მოასწრო წაკითხვა. ხლა თუ პროგრესს რაოდენობიდან ავიღებთ, მაშინ მე შენთან შედარებით აკადემიკოსი ვარ. ჩამოგითვლი წიგნებს, რომელიც შენ არასოდეს არ წაკითხია. მე უფრო ჭვიანი ვარ. ესე მიდგომა რანაირად არის სწორი ხალხანო. თავარია როგორ იყენებ ამას, რაში ჩანს შენ მორალში, შენ ურთიერთობაში, დედასთან ურთიერთობაში გამოჩნდება. მე რა გაგიკეთებია? აი რა გაგიკეთები ამ სწავლით? ისევ დედა გინახავს. არ გაწვიმდათ, არ გათოვდათ. მეტი რა ქანას ახლა მშობლებო, ტყავი გაიძროს. დასვენება გინდა გასვენებენ. აბა არ ჩამორჩე, აბა ინსტიტუტი, აბა ჩაწყობა, აბა მანქანით წასვლა. ხალხო ეს არ არის რა არის კაცო ესა? შენ შეძლებ იმდენს რომ ის რაც გააკეთეს. დაგაყენეს გზაზე. არ დაიჯეროთ ეგ რომ პროგრესულად აზროვნებს ახალგაზრდები. იმიტომ რომ აზროვნებაში პროგრესი არ არის. აზროვნებაა. რა პროგრესი? მატერიალური ტერმინი არის. შეფურთხება არის პროგრესული აზროვნება? ტატუების დაკერება არის ძუძუებზე პროგრესული აზროვნება? ტრაკწამოხთილი უკაცრავად ტელევიზორში ყოფნა არის. ამას არ აკეთებდა არც ერთი ჩვენი თუნდაც მეძავი ხალი. არავინ არ აკეთებდა ამას. არავინ არ ტრაბახობდა თავისი მეძაობით. არავინ სუჩუმად იყო. არავინ არ ტრაბახობდა რომ საყვარელი ყავდა. არავინ არ იძახდა ტელევიზიით ეროვნული ბოზი ვარ. ეს არის პროგრესი? მე პროგრესი მე სხვანაირად მესმის. რა გააკეთა? დამელაპარაკე. რა გესმის რომ როგორია შენ ტრანსცენდენტალური მიდგომა, ესთეტიკური აღქმა, რა სიღრმეებში გადიხარ ფილოსოფიაში, რელიგიაში. რა თქმა უნდა, პერფორმანსის დაამთავრე უცხოენები, თუთიყუში არის, უცხოენებზე ლაპარაკობ 3000 სიტყვა იცის. მაგრამ მე არ მიგვირს. ინგლისურად თუ ლაპარაკობდა მიშა სააკაშვილი რა გაგვიკეთა, ინგლისურად დაგვიმხო თავზე ყველაფერი. მოგამზადა თან ოჯახმა ყველაფერი ჩადო მაგაში. ხო იცით რომ დედები და მამები როგორ არიან შვილებზე გადაყოლება. ურთიერთკავშირშია შემეცნება და ყოფიერება. რასაც ჩვენ გვასწავლიდნენ პროფესიას, ეს თეორია იქნებოდა, პრაქტიკა თუ რაღაცეები, საბჭოთა ყოფიერებისა და ცნობიერების ასაშენებლად. და სანამ ესე მიდიოდა, მართლაც ყველა იყო ამ სტრუქტურებში. ხლა ხარისხი იყო, არ იყო, არ გვაინტერესებს. შენდებოდა საბჭოური ოჯახი და ყველა რაღაცნაირად ქუჩაში გადაყრილი არავინ არ იყო და არავინ არ კოტრიალობდა ურნაში პურს არავინ არ ეძებდა. რომ დაინგრა ეგა. ამ ხალხმა ახლა რო ვისწავლე სახლი და არ ააშენოოდა. წარმოიდგინე ახლა გასწავლე რაღაცა და გეუნები არ ააშენო ესა. და სხვა მოყავს, კი ბატონო. სხვა მოყავს და ის რას აშენებს? მე არ მაცხოვრებს იმ სახლში. ჩვენ ხო ვაცხოვრებდით ყველას. ჩვენი ბებიები ჩვენ გვაცხოვრებდა და ბაბუები. და თქვენი თავი არ დაიკომპლექსოთ. ჩემი აზროვნება იქითკენ მიდის რომ ზოგჯერ თვითონ მშობელი იკომპლექსებს თავს, და ჩემი შვილი სწავლობს და აბა რა ვქნა და მე წიგნთან დამოკიდებულება მართალი ხარს დაიკარგა. ადრე ჩვენ თაობა და უფრო ბებია ჩემის თაობა უფრო წიგნიერი თაობა იყო, რაც იყო ახლა. უფრო წიგნით იყო აზროვნება, სხვა საშუალება არ იყო. და აზროვნებიდან კიდევაც ხო რა, ესე არ არის ახლა ხელი წამოკრათ, ახლა სააკაშვილი დებილი იყო. ყველა ჩარეცხე ეგრე სადახა, დაიწყე შენი თავით. ყველა ჩასარეცხია, ყველა ეს უპატიმცემულობაა ჯერ ერთი და არანაირად ეს არ ეკადრება ევროპული განათლება კი არა, მონღოლური განათლებას არ ეკადრება ესა. გაიხედე, ერთ ტაფაში ვიყავით, ყველა ვანგრებთ, ეხლა ყველამ ერთად ავაშენოთ სახლი და ყველა ვაცხოვროთ. ჩავრეცხოთ, გადავყაროთ, ვიღა შემოყავს, მე ვერ გავიგე და თან კიდე დაიწყე დედაშენით, დაიწყე ბებიაშენით, რომ მოგბაწო. თავარი მშობელი ჩვენი უფალი არის. თორე ის ესე რომ გაყვე დაიბოღმები და აღარც მამა მოგინება აღარზე და მეორე უკიდურესობა არის რომელიც ზედმეტად გადაყოლილი არიან.
აი ზედმე, აი როგორ გითხრათ, აი მოსამსახურეები არიან ძალიან ბევრი მშობელი შვილებისა და თავში აქ დავარდნილი. ყველაფერს კადრულობენ რა. ატყუებენ მშობლებს, ყველა სარგებლობენ მათი ბრიყული და ესეთი სიყვარულით, აი როგორი ბრმა სიყვარულით სარგებლობენ. არ ნიშნავს პროგრესულობა იმას, რომ შენ იცი რა, ენა ისწავლე და მე კი არ ვისწავლე. პროგრესულობა ეგ არ არის. თუ ახლა ინფორმაციით ავწონით ცოდნას, მე ახლა ქვეყანა ინფორმაცია მაქვს თავში. ქვეყანა წიგნები მაქვს წაკითხული. აი, ყველა თუ რამე არის ლიტერატურა, ხატრული, ყველა თუ ბევრი არა, თითო ავტორის ყველა ნაწარმოები მაინც მაქვს წაკითხული. ამით ახლა ყველას ვაჯობებ ნებისმიერ ახალგაზრდას დღეს. იმიტომ რომ ის 20 წლის არის, მე კიდე 60 წლის და მეტი ვარ ადაცილებული. ეს წლები მე ამაში გამოვიყენე. შენ ვერ დამეწევი ვერასოდეს წიგნების წაკითხვით. ხო, აი რო გეყოფა, გაიტან ამას, მე ნახეთ რამე წავიკითხე. ახლა აი ესეთი მიდგომით, მაშინ მე ვარ ჩემპიონი. ქვეყანა ინფორმაცია მაქვს. ქვეყანა გვარები ვიცი. ლიტერატურაში, ხელოვნებაში, ფილოსოფიაში, პოლიტოლოგიაში, მეცნიერების რამ ყველანაირი წიგნი, თითო ავტორის ყველაფერი მაქვს წაკითხული. რაც აქამდე გამწვდა. 20 წლის ბავშვი შემედრება მე. აი როგორ უნდა შემედრო? კომპიუტერში ინფორმაციებს აგროვებ, მე იქ სად არის წიგნები იქ არ არის. წიგნი სხვა რამეა. ეგ ახლა წიგნებით არ არის გადაჭილი და კომპიუტერში ვერ დაიწყებ წიგნის კითხვას. ეგეთი რამე არ არსებობს. შენ იქ ცნობა აკრიფე იმაზე, ამაზე, აქ ის მოხდა, იქ ის მოხდა. ეგ ეს არის. ეს არ არის ცოდნა. ამიტომ კომპიუტერით ვერან ვერ დაიტრაბახებს, რომ აკიღა შენ კომპიუტერ ხომ ცოდნე ხარ. რამე გაქვს წაკითხული ორიგინალში, აი ორიგინალი რას ნიშნავს? ავტორის პირდაპირ წყარო დაწერილი ორიგინალი და არა ლინგვისტური გაგებით. მე ენები თუ იცი, რაც მეტი ენა იცი, აი ინგლისურ ენაზე რამდენი ავტორი გაქვს წაკითხული. რადგან ინგლისური ენა თუ არაფერი არ გაქვს წაკითხული. რუსული ენა იცი? აი რა გაქვს რუსული? წაკითხული გაქვს მთელი ეს რუსული ლიტერატურა, ან რუსული ენის მეშვეობით მსოფლიო ლიტერატურისა და მეცნიერის მიღწევები. აი დღეს რა ხდება? თუ ეს არა გაქვს წაკითხული აზროვნება, ინსტიტუტი დამთავრება აზროვნება არის. ინსტიტუტი დავამთავრეთ ყველა. აი ვიცი მე თბილისში არ ვიცი, ნათესავები უმაღლეს დამთავრებული არ ქონდეს. ორ ინსტიტუტი აქვს ჩემს დამთავრებული. მეცნიერებს სწავლობდი რავი ჟურნალისტის ფაკულტეტი, ისა აკადემია. მაგით შეიძლება კაცმა იტრაბახოს. იქ მე არაფერს არ მასწავლიდნენ. წაკითხვა წიგნების დავიწყე მე. ინსტიტუტის დამთავრების მერე დავიწყე ჭეშმარიტი განათლების მიღება, დაუსწრებლად. გადმოყარე წიგნები, ინსტიტუტში წერა-კითხვა ვისწავლე, მიდგომა, მეთოდი, რაღაც ავტორები, მაგრამ იქ არ იყო ლექტორი მოვალე, ჩემთვის რაღაცები ესწავლებინა. კურსის გავლა არის. პროტაგოლურად, აი პირველი სემესტრი, მეორეზე ამას ნიშნებს ვიღებ და თუ იმ ილუზიაში შევალ, რომ აი მე მცოდნე ვარ და აქ დავხურე ყველაფერი. თორე აი გონიერი ადამიანი ახლა მაგას რა ჯობია. ერთი სიამონება უფასოდ რჩევას რო გაძლევს ადამიანი, დასავლეთში ყველანაირი რჩევა ფული ღირს. აი ყველანაირი კონსულტაცია 5 წუთიანი, 10 წუთიანი, ეს არის 500, 200, 300 დოლარი არის. იმიტომ რომ არაფერი არ იცის და მიდიხარ და ის კითხულობს რაღაცას, ძლებს კონსულტაციას ნებისმიერ დარგში, ეს იქნება რაღაც იურიდიული დარგი, იქნება თუ ეკონომიკა თუ რაღაცა. ის სპეციალურად მაგაში ფულს იღებენ. ეს ფსიქოლოგები ასაკეთებენ, გარდა იმისაც, რომ შენ მოუყვე რაღაცეები და 1000 დოლარი დაუტოვო იქა და მე რაღაც ვითომ რჩევები მოგცეს. მოკლედ, მორწმუნე უნდა იყოს ყველაზე მეტად. მორწმუნეობა ხო ყველას ჭირდება, ქრისტიან. ყველაზე მეტად ექიმს უნდა ჭირდებოდეს. იმიტომ რომ ღმერთის შექმნილ ადამიანთან გაქვს საქმე. მანდ რამე არ შეგეშალოს. აი ღმერთმა შექმნა. აი მაგალითად, რაღაცას რო შექმნე, გამიგე შენ გააკეთე მაგარი რაღაცა, ხო? და მე რო ჩამიგდე ხელი შეგე და აი მე კიდე ამას უდიერად ვექცევი. აი რაღაც გაფუჭდა, რაღაც იმას შვები. შენი გაკეთებული არის ეს, შენი შექმნილია. ადამიანი ხო ღმერთის შექმნილია. რაღაცა პრობლემის წინაშე არის და ექიმიც კიდე რას აკეთებს? რაღაცნაირად ეს პრობლემები უნდა გამოასწოროს. და როგორ არის? თითქოს აი ვიღაცის შვილს, გამიგე, ღმერთის შექმნილ ადამიანს უდიერად არ უნდა მოექცე. ამიტომ ყველაზე მეტად რწმენა ჭირდება ექიმს. ერთხელ ერთი ეს შუა საუკუნეების ერთი პიროვნება იყო, დადიოდა კარდაკა რაღაცა მორწმუნე ქრისტიანი იყო და მოხდა ისე რომ ავად გახდა ქუჩაში წაიქცა. აიყვანეს და მიიყვანეს და საქირურგიულ მაგიდაზე. ერთმანეთს ელაპარაკებიან ლათინურად ექიმები. რა იციან რომ ამას ლათინური ესმის. არავინ არ იცის ეგ. ამოვიდნენ გარეგნობიდან და არაფერი არ აცვია, არაფერი და თქვა რომ ამას პატრონი არ აყავსო და არო შეიძლება მოვექცეთო რა თელი ამბავი და ამან ლათინურად დაუბრუნა. არასოდეს არ მოექცეთ ადამიანს ისეო ღმერთის შექმნელიო და არავინ არ არის გადასაგდები ადამიანიო. ღმერთის შექმნელი ადამიანი არ არის გადასაგდებელი და ასეთი ადამიანს როგორც მაგ ჯვარზე გაიკრა იესო ქრისტეო. ლათინურად უთხრა ამანაც. და ეს შემოგვინახა თეოლოგიური იმებიდან მაგალითები რომ წამიკითხე იქიდან მახსოვს ეგა.
და რა უცნაურია, ხაი ექიმები ნახეთ როგორ ლაპარაკობენ. ეს არ ჩათვალეს ადამიანად. რატომ მოვიყვანეთ ეს მაგალითი? ამათვის ეს ადამიანი არ იყო. ბომჟე ეგონათ. პრინციპში ესე ცხოვრობდა, დადიოდა, მაგრამ რას წარმოიდგენდნენ, რომ აი ძონზებში გახვეული კაცი ლათინური ენა ეცოდინებოდა. და ესმოდა თან დაელაპარაკა იმან. არასოდეს არ არის გადასაგდები კაცი, რომლის გულისთვის ციტატას ვამბობ, ქრისტე ჯვარზე გაეკრავა. ამით მიანიშნა, იცით რა იყო მაინც ის საუკუნეები, ხო მაინც მე აი რა თქმა უნდა, ექიმები ამას მე როგორ შეხედავთ და გაახსენა. რომ თქვენ მე თulit ჩაგადასაგდებათ, მაგრამ ჩემთვის ქრისტე გაეკრა ჯვარზე. ის იმან სიცოცხლე და ჩემთვის და თქვენ კიდე მაგდებთ. თქვენ უნდა თქვენი ვალია თუ შეგიძლიათ მეკურნალოთ. და თუ ამაში გამაგრდება თან პლუს განათლებაც მიიღებს, კარგი იქნება ხო. ქრისტიანობას ჩაებღაუჭოს და დაეხმარება ღმერთი ყველანაირად. ღმერთის გარეშე არაფერი არ არის. ძალიან ისადი და სათუთია რა ადამიანი. სხვათა შორის საუბრის პროცესში ყოველთვის ვიმახსოვრე, გულისხმობ მე, რომ ჩემ წინ ვინც ლაპარაკობს ღმერთის შექმნელია და რაღაც საზღვრებს რო ვარღვევ, იმ წუთში ეს გახსენების შედეგად უკან ვიხევ ხოლმე. შენ შეიძლება იმსახურებს სიტყვაზე ვიძახი. მე რომ მაგონდება რომ მართლაც აი ჯვარზე იესო ქრისტეა გაკრული ნებისმიერ ადამიანს იმას უკვე ვეღარ გაუბედა ვიცი ან თავხედურად რაღაცა უთხრა ან რაღაცა შეაგინო ან რაღაცა როცა მორწმუნე ხარ ახლა ლაპარაკი არის მე ასე რო უყურებ და მე ყოველთვის საუბარში ამას ვითვალისწინებ ხანდახან ადამიანი ვერძნობს რომ გადიხარ საზღვრებს მყისერად თუ გავჩერდებ შემეშალა ხო შეიძლება დავაზიანოთ ჩვენ საუბარიც იგივე ის არ არის როგორც მაგალითად ექიმს შეუძლია დააზიანოს ადამიანის შეცნობა და ასევე ჩვენ საუბრის შედეგად შეიძლება ის რაღაცა ინტელექტუალური ადამიანის ფაქიზი სული გავაფუჭო მე დავამტრიო შეურაცხყოფა მივაყენო მოკლედ აი ეს უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე და ყოველთვის ამას ითვალისწინო აი პავლე როგორ ეყიდებოდა ყველაფერი აი ადამიანებს ყველანაირად ეს გახსენა სწორედ ამ ჩვენმა გემირა მექიმებს იცი რომ ჩემო კარგიო თან ისე რა აი განაის ჩხუბით და იმით ზოგი ქოქოლას დააყარიდა ამა ლათინურად გასაპასუხი გაახსენა ქრისტე შეიყვანა მათ ცნობიერებაში ჩემთვისაც გაეკრა ჯვარზე ქრისტე გამარტო თქვენთვის კი არა ჩემთვისაც სხვანა კიდე სხვა პერიფრაზით რომ მიუდგეთ ამ საკითხს და საუბარშიდაც ყოველდღიურ საუბარში ადამიანი რო ამას წარმოიდგენს სხვანაირად დაიწყებ ლაპარაკს ნებით კი აღარ დაილაპარაკებ აი ამის გულისთვის გაეკრა ჯვარზე ვინ იესო ქრისტე შენს უკან ეს ადგას თავხედობა თუ მოდის ხანდახან ადამიანს აქვს უკან იხებს ეს სათუდად ეკცევი ადამიანს და თუ არა და გაწყვეტავს საუბარს რათა თუ შეტევაზე გადმოდის და ძალიან ისე ტექნიკურად მიატოვო გაცილებით ესე ჯობია თუ არ გიშვებს ის არ გაძლევს თქვათ უფლებას მის ცნობიერებაზე რაღაც ელემენტარულად შესწორებები შეიტანო საუბრის პროცესი რა არის ზით აი მე და თქვენ საუბრობთ თქვენ მოდიხართ თქვენ ინტელექტუალური მარაგით ცნობიერება აგროვებს ამას და მეც ჩემით ვინც ატარებს რაღაცა კორექტივება ან შენ შეგაქვს ჩემ ცნობიერებაში ან მე შემაქ მე თუ უფლებას არ მოგწევ კოლექტივების შეტანაში ეს წარმოშვებს თქვენში შეიძლება თქვათ აი აგრესიას ხშირად ყველა არ მიგენდება როგორც მაგალითად სამედიცინო პრაქტიკაში ექიმს მოსწონს ის პაციენტი რომელიც მთლიანად ენდობა და არა ის დაჭერა უნდა ფეხების, ხელების, ფართხალებს, კივის, წივის, იგუნება ყოველთვის მოსწონს დამჯერი პაციენტი მთლიანად რო ჩაბარდება ექიმებისგან გამიგონია რომ აი ესეთი პაციენტები მე ნერვებს არ ემშლისო ზუსტად აი იგივე ვარიანტი არის საუბრის პროცესიც ესე არ არის და ჩვენ ამას საუბარში რო არ ვითვალისწინებთ უაპელაციოდ ვაზიანებთ ერთმანეთს განსაკუთრებით უცხოსთან ლაპარაკი არ იგებს რა ესე ქვია არსენალით აი რომ დააცხრები და როგორც აი წიწილას ქორი დააცხრება უცხო ნაცნობები როცა უკვე ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს იქ ყველაფერი ძალიან ისეთი გვაძლევს უფლებას ჩვენი ნაცნობი ადამიანი გავილაღო და მადლობა მას აი ეს ნაცნობები ესე გვაძლევენ უფლებას როცა გვიცნობს ის მეც როცა ვიცნობ ადამიანს სუმთლიანად ვაძლევ უფლებას თუ გინდა დაარღვიეთ ყველანაირი საწყურები გათავისუფლებ მაგრამ უცნობთან უკვე ეს აღარ გამოვა უცნობმა არ იცის შენ ახარ რა ხარ სათუდად უნდა მიდგომა მაგას იცით რომ იქ კორექტივები ხო საუბარი რა არის ან მე ვახდენ კორექტივობას ან თქვენ არ არსებობს ორი მოსაუბრემ სულ ერთმანეთს თავი უკანტუროს აძლევ უფლებას კორექტივება გააკეთოს ეს არ არის მაგალითად მივდივარ სტუდენტი მე ლექციაზე ცარიელი თავით იმ საგნისა მე არაფერი არ ვიცი და მთლიანად მე
ვაძლევ უფლებას ლექტორს, რომ მოახდინოს ჩემი ცნობიერების ოკუპაცია თავისი ამ საგნით. ხო ესეა? თუ ამას მე ვეწინააღმდეგები, ისე რომ მე არც ვიცი, არაფერი არ შემოვა თავში. და მე თუ მე სავსე იმით შევდივარ, თუ ისხლი თავის რაც შემოდის, ასხლი თუ ამიტის. ქრისტიანობაში, როცა ჩვენ კითხულობთ ბიბლიას, ანალოგიური რაღაცა ხდება. ჩვენ ცარიელი თავით კი არ მივდივართ. შევსებული ცნობით მივდივართ და ჩვენ თანდათან კრიტიკოსი მკითხველები ვართ. კითხვებს უსმენთ, ისე რომ არც ვიცით. აი ეს როგორ არის, რა არის, როგორ და ისხლტება ყველაფერი. როგორც კარგი პაციენტი და ყველაზე ესეთი ქირურგი და მკურნალი ქრისტია, როგორც პაციენტი ჩაბარდება ექიმს, კარგი ოსტატი მოძებნა და ყველანაირად მიენდობა, არ უსლის ნებებს არაფერში. აი ესე ქრისტიანული ლიტერატურის კითხვის დროს ბიბლიის მთლიანად უნდა ჩაბარდეს გული და ტვინი ღმერთს და კორექტივებას ეგაკეთებს. მცოდნე ხო იცით რომ ბიბლიას ვერ კითხულობს, თუ კითხულობს, არაფერს არ იღებს ის. ბავშვით უნდა მიხვიდე, აი ჩაბარდე. აი გენდობი. ესე იგი რა, სხვა სიტყვებით და გენდობა რწმენა ქვია აქ ამას, ხო? ბიბლიაში ასეთ რამეს ქვია წამს, რასაც მაგალითად პირველი ორი თავი შესაქმეს ხო კითხულობთ, აი ყველას ასე თუ ისე წაკითხული გაქვთ ერთი ბეწო თავია ეს არის. თელენობაში რო აკვირდოთ 60 მუხლიც არ არის, ხო? აი ისეთნაირად არის დალაგებული ყველაფერი. თუ მას მე ბავშვური ჩემი ისეთივე ცარიელი ცნობიერებით არ შევხვდი ამას როგორც სტუდენტი ლექტორს. ამას მე ვერ გავიგებ. ახლა აი მივედი ცარიელივე და დააშენა ამან. სამყაროს ის თქვა 7 დღიანი წარმოშობა, ხო მე 6 დღიანი, მე 6 დღეს ადამიანი. აი ეს შემოვიდა და აი ეს მე წვენაში მაქვს. ამასთან არავითარი რევიზია ამაზე აღარ მიდის ჩემში. აი ეს ამათ გამდგარია ფესვი. ასევე როცა ჯვარცმულ ქრისტესთან მივედი უკვე და ვკითხულობ მაგ იმას და აღდგა. მე მაგას მთლიანად, ესე იგი, ოკუპირებული ვარ ამ წინადადებებით, ჩემ ცნობიერება დაიპყრო ამან. ამას თეოლოგიის ენაზე რწმენა ქვია. აი ეს არის რწმენა. სხვა რამე კი არ არის რწმენა. ისე არ მუშაობს. და ახლა როცა ვკითხულობთ ისე როგორც ერთი დოსტოევსკის გმირი არის, სმერდიაკოვი მაგალითად ეს არის მეოთხე შვილი თეოდორ კარამაზოვისა, რომელიც ქუჩის ქალერს აწყალი გაუბედურებული ნახევრად გიშთან, ეს კაცი ხო ბინძური კაცი იყო, მასთან და დაწვება ქუჩაში რაღაცა და არც კი იცის რომ ის ხალი დააფეხმძიმდა და ერთ ჩვენ ერთ დღეს ეს სმერძიაშა ესე არის რუსულად აი მყრალი, აკოთებული, ესე ისე თარგმნება რუსულად სმერძიაშა ეს ხალი ელენე თუ რაღაცა ქვიო და ერთ ჩვენ ერთ დღეს მოადგა ამის ხოხს, ეს კაცი არც არის იქ ფლიგელს უფრო სწორად, სადაც თავისი მოსამსახურეები არიან და ეს გრიგორი მოსამსახურე გამოვარდა და მოესმა ხმა კვნესა და ბავშვის ყივილი ნახა რომ იქ ბავშვი არის დაბადებული და ქალი გარდაცვლილი. ამებმა აიყვანეს, შვილი არ ყავდათ ამათ და თავისმა ცოლმა და ამ გრიგორიმ ამ ფლიგელში შეყვანეს და გაზარდეს. ისე რომ არც იციან რომ ეს არის ახლის უფროსი მემამულის, აი ესე შემთხვევით ქუჩაში გადაყრილი ქალთან, გიშქალთან ნახევრად, ფლატო ჭუაშეშილთან ესე ეძახდნენ, ამისგან გაუჩნდა ეს სმერდიაკოვი და ფაქტურად რომ გაიზარდა ეს მოსამსახურეთ იყო მამის მოსამსახურეთ, ისე რომ მამამ კი არ იცოდა ეს. გვარიც დედის დაარქვეს. სახელი კი პავლე ფიოდოროვიჩი. სახელი ფიოდოროვიჩი მე იხსნება რომ ეს ამის შვილია, მაგრამ ძმებმა კი არ იციან. აი ეს სმერძიაკოვი, რომელიც ბავშვობის დროს ზრდის გრიგორი, ეხლა რატომ მოვიყვანე ამბავი, იქ მივიდივარ, ბიბლიას ასწავლის. და როცა უსმენს ეს ბავშვი, 12 წლის არის. ხშირად ყველას მოსდის ესეთი რამე. თან დააკვირდით, ბავშვი რომელსაც ცნობიერება აბსოლუტურად ჯერ არის არანაირი რაღაც სამეცნიერო იმიდან ათვისებული და თქვათ ოკუპირებული. გრიგორიმ რო წაიკითხა რომ პირველ დღეს ესე იგი იქნება ცადა დედამიწა და მერე სინათლე და მეოთხე დღეს ვარსკვლავები მთვარე და მზე, ამან კითხვა ასეთი დასვა ამ ბავშვმა. ეს როგორ გავიგოთ ახლა პირველ დღეს სინათლეო და მეოთხე დღეს მზე და ისაო? გრიგორის პასუხი არა აქვს ამაზე და გაბრაზა და ხეთქა. ნახეთ, აი, ესე იგი, ამას პასუხი არა აქვს. გრიგორის მოქცევა განასწორი არის. მაგრამ აი ეს სმერდიაკოვი რო კითხვას სვამს, ძალიან ბევრს მოსდის ესეთი კითხვა. ბევრი სვამს ამ კითხვას, აი რო წაიკითხავს. აი აქ პირველ დღეს სინათლე თუ გაჩნდა, მეოთხე დღეს ხდება გაჩენა ვარსკვლავების მთვარის და მზის. ეს არც დაფიქრებულა, ნახეთ, ჩაბარება რას ნიშნავს? როცა თქვენ თავისუფალი ცნობიერებით შევდივართ, ეს ბავშვი არ მივიდა ესე ამ ცნობიერებით, არ ვიცი საიდან ქონდა, ცოდვადაცემის შედეგად რა თქმა უნდა სავსეა, სატანური იმით, გაგება არ იყო.
გაგება არ იყო და გამგებელმაც ვერ აუხსნა ისე და გაბრაზებულმა ხეთქა. ეს გამიდან გადააგდო. მაშინ იყო 11-12 წლის ეს სმერდიაკოვი, ხო? ამ ხო არ იცოდა რომ სინათლის ერთადერთი წყარო მზე არ არის. არც ფიზიკის ელემენტარული ის არ იცოდა და მე უფრო მეტი ღმერთს ყველაფერი შეუძლია, რომ არაფერი არ იყოს მზე. სინათლეს თვითონ ღმერთი გაანათებს. ახალსა და ახალ დედამიწაზე იქ არ არის მზე. არც მთვარე და არც ვარსკვლავები. აი გადახედეთ აპოკალიფსის 22 თავს. მაგრამ არის სინათლე. ამ ბავშვი ეს კი არ იცოდა. და ეხლა რატომ მოიყვანეს ბავშვი, ცი? ძალიან ბევრი ადამიანები, რომლებიც ჩვენ ცნობიერება გაჟღენთილი არის ათასნაირი რაღაცა ეგრეთ წოდებული ამბიციური რაღაცა გნოსეოლოგიით. ამას რო წაიკითხავ, გაიგებ. შეეკამათები, აი როგორც სმერდიაკოვი. და ნახეთ როგორია გვარი სმერდიაკოვი. ძალიან ბევრი მკითხველი სმერდიაკოვი არის ყარს, რითი იმ განათლებით, რომელიც თავში აქვს. იმას ვერ მეიღებს იმ სინათლეს. ვერ დაინახავს. ამიტომ უნდა ჩაბარდე რა მთლიანად. აი ესე რომ ჩაბარდები როგორ მიდის იცი? ის წერს და წერს ცნობიერებაზე უკვე. და აღარ გაიჩნდება ესეთი კითხვები. მე ეს რო სულ შეივსება, მე ეს დაგროვილიც მუშაობს ისეთი მექანიზმი, როგორც არის ადამიანში აზროვნების ამუშავება. მასალა გვჭირდება სააზროვნოდ. თუ მასალას არ მეიღებ, როგორ უნდა ვიაზროვნო? მე უკვე მივედი სხვა მასალაზე დაყრდნობილი მოაზროვნებ, ვკითხულობ ბიბლიას. ეს შემოვა ჩემთან. სტუდენტებს ემართებათ ლექტორებში, ხო რაღაც ამბიციურ სტუდენტებს. დაჯდებიან იქა და შინაგანად სუეკამათებიან. ფაქტები, რომელიც ლექტორს შემოაქვს, ხო არ იღებს მისი ცნობიერება, იმიტომ რომ ის ფაქტებით დაჯდა ლექციაზე და უკვე მას ამ ფაქტებზე დაყრდნობით აზროვნება გამუშავებული. აი ეს აზროვნება იმას არ უშვებს ფაქტებს. ბიბლია რა არის? ფაქტების შემოსვლა არის წმენის მეშვეობით და ჩვენი აზროვნებით ვამუშავებთ. ვაკავშირებთ ერთს მეორესთან. აბა სხვა არაფერი არ არის. რომ ჩაბარდები ამას ნახეთ, აი უნდა მიიღო, ესეთი მკითხველი უნდა იყო. და არა მარტო მაგაზე, ყველაფერზე შეიძლება ესე, ყველაფერზე. თუ ერთდროულად ყოველ ფრაზაზე, ან ყველა ნებისმიერ აბზაცზე თქვენ ეკამათებით მწერალს, არაფერი არ გამოვა. ჯერ ჩვენ ამ ფაქტს გადავიკითხავთ და დავხურათ. მე იწყება აზროვნება. ფილმის ყურების დროს თუ თქვენ მომენტალურად ფილმის პროცესში თან აზროვნებთ, არაფერი არ გამოვა. ეს ფაქტია. ეს კადრზე რომელიც ყველაფერი ფაქტები შემოდის, ესე იგი ვიზუალურად და აუდიო. ყურები, თვალები ადევნებს თვალყურს და ეს ყველაფერი ერთად რო დაიხურება. ნახეთ ცოტა ხნის მერე თუ აზროვნება არ დაიწყო ფაქტებზე, თქვენ რო რაღაც აზრი გქონდეთ, არაფერი არ გამოვა ისე. აი მე იწყება აზროვნება. აი უნდა მიენდო რა, აი რა როგორ აი ბავშვით უნდა იყო იესო რო იძახის. აი გამოუშვით ბავშვები მაგათია ცათასასვლელ და ჩააყენა შვაში და მაგალითს ეუბნება. აი დააკვირდეთო რა მაგალითად გვეუბნება, დაპატარავდითო, მაგას კი არ გვეუბნება. მიმდობი უნდა იყო. ხო, აგერ ნასწავლი თუ მოხვალ ჩემთან, ვერ შემოვალ მე. ნასწავლში ვერ, ესე იგი, გაჭედილ ავტობუსში შევდივართ, დაკეტილი აღვე, ვერ შევდივართ. ხალვათობა უნდა იყოს რომ შევიდ. ასევე იესო ქრისტე ჩვენთან არ შემოვა თუ გაჭედილია ჩვენი ცნობიერება. არ შემოდის ის. ელოდება რომ იქიდან რაღაც გათავისუფლდეს ადგილი მისთვის. ფეხი რო შევადგმებინოთ, ეგეც კარგია, მაგრამ უფრო მაგარია რომ ყველაზე ღირსეული ადგილი ჩვენ ცნობიერებაში მას მიცეთ ჩვენ გულში. პირველ ადგილზე ეს უნდა იჭდეს. ჩვენ კიდე დაბლად ჩამოვიდეთ. ჩვენ კიდე იმ თავითვე ცენტრში ჩვენ ავზივართ. იესოსთან მივდივართ და იმას იცი რა არის? ფეხის დასადგამ იმასაც არ ვაძლევთ უფლებას. ტოვებთ ჩვენს გარეთ. აქ იყავი რა. და ეფექტიც ნულია. ეს კიდე იცვლება რელიგიური რიტუალებით. საქართველოში ხო რელიგიური რიტუალები არაფერი არ არის. აი თბილისში რომ 20 გამოკითხოთ, აი 20, 30 აი გამოკითხოთ. დარწმუნებული ვარ, აი 4 თავი ბიბლიაზე არ ელაპარაკი. 4 თავიც კი ბევრს არ აქვს წაკითხული. მათე, მარკოზი, ლუკა და ივანე, აი ეს 4 თავი. გაიარეთ ერთხელ ჩაატარეთ ცდა თქვენ ახლობლებში. აინტერესებს გამოკითხულიდან რამდენს ექნება წაკითხული. ხო, ახლა რო თქვას წაკითხული მაქვს, შეიძლება ეს იმ წუთში შეამოწევთ მაგას. და არა მგონია მოიტყუონ. არა მარტო გამოკითხული, მღვდლების ხო 600 მღვდელია თუ 700 ხო? აი 100%-ით ვარ დარწმუნებული, 80%-ს არ ექნება თავიდან ბოლომდე წაკითხული მათე, მარკოზი, ლუკა და ივანე. და აი ესეთ ხალხს აქვს ჩაბარებული სულიერება რა. გაუცდებით პირდაპირ. და აღარაფერს აღარ ლაპარაკობ აი ეს სეკულარულ სექტორში მომუშავე ხალხზე, აი ჰუმანიტარებზე, იმათ რა შეინტერესებს ბიბლია ბრძენ ხალხს. იმათთვის ეს პრიმიტიული რაღაცა არის ახლა. ვერც გაიგებენ რა წინააღმდეგობებში დაიწყებენ ქექვას, აქ ესე წერია, იქ ისე წერია, აქ შეცდომა, აქ ისეა. მოკლედ პირდაპირ დახუნძლული რომ მიდიხარ, ამას გაიგებ? ვერაფერსაც ვერ გაიგებ. ახლა ისმის მთავარი, ყველაზე მთავარი საკითხი. აი ამის გარეშე ცხოვრება შეიძლება? თუ ამის გარეშე ცხოვრება შეიძლება, ისმის კიდე კითხვა.
რა აზრი აქვს ესეთ ცხოვრებას, რომელიც მაინც უნდა დავტოვოთ. და არ იცი სად მიდიხარ. ეს ხუნ ელემენტარულად ვიცოდე, იცი? კაი ბატონო, ვიტყვი რომ ამის garaში არ მინდა რა. ვიცხოვრებ ამის garaში, ხო ცხოვრობს ბევრი ხალხი. კეთილი და პატივსანი იცხოვრე, მაგრამ რამდენ ხანს იცხოვრებ დედამიწაზე? როდის უნდა დახვიდე? ხო იცი რომ უნდა დატოვო. ეს ახლა არ ვიცი, თლათავანტყოფი კაცი თუ არ იქნება, თორე ისე ყველა მისის რომ უნდა დატოვოს ეს დედამიწა. სად მიდიხარ? გიფიქრია? აი აქ მიედმოედებიან ღობეყორეს. აი ამაზე არ ფიქრობენ. შედალუჩილო, იქ რო გადახვალ გვიან იქნება ამაზე ფიქრი. დარწმუნებული ხარ, რომ აი მე დაიწყებ ფიქრს. არაფერი არ იცი. ამიტომ აქ ცხოვრებისთვის ჯერ ერთი ძალიან მეეჭვება, რომ ამ ქრისტეს garaში აქ ვინმე მიცხოვროს. თუ ცხოვრობს, ეგრე ცხოვრება არის. ჭაჭყანი, სულ ნერვების შლა, ხეთქვა, გულის ხეთქვა, შიშები, მუდმივ შიშებში ხარ. ყველაზე მეტად საჭირო აქ არის, ხო, იმიტომ რომ ცოდვადაცემულ სამყაროში მიმყოფები და ცოდვილი ბუნება მაგ აქ მჭირდება. მე იქით ახლა იგეთ ხომ აქიდან აქ თუ არ შევიძინე, იქ ვინ გამომყვება? თუ მე აქ ვარს ვეუნები, იქ სამომყვება? მარადისობაში? აქ უკუგდებული, იქ მე უკუაგდებს. აი კითხავი გამძვრება. ვაი იმას, ვინც იგნორაციას უკეთებს სამყაროს შემოქმედს, აი ვინც მზე შექმნა, ვინც მთარე შექმნა, დედამიწას ატრიალებს, მთელი უცნაურობების იმაში ვართ შვაგულში. უცნაურობები არის ადამიანები, რომლებიც ლაპარაკობენ, მღერიან, რაღაცა იგონებენ რაღაცებს, ხო, მაგარი უცნაური რაღაცაა. აი ესეთ იმასა ტექნიკური ტერმინი, რა მაგარი სათამაშო შექმნა ღმერთმა, ყველაფერს აკეთებს ადამიანი რა. რაღაცას მოიგონებს, რაღაცას გააკეთებს. მე ისე ოსტატურად უკრავს, როცა კონცერტზე ვართ. ვინ შექმნა ეს? ეს სასწავლებელმა? მე პირადად ყოველთვის ღმერთი მყავს სინაპლანზე. ეს რო უკრავს კონსერვატორის ბრალი კი არ არის, ღმერთის ის არის. ასევე ექიმი მე სამედიცინო დაამთავრა, ის კი იმით კი არ არის ექიმი. თუ მაგარი ექიმია ღმერთით არის შექმნილი. იმან მისცა ეგ ნიჭი. ასე რომ ფუნდამენტალური საკითხი არის ეს. ცხოვრებაში თუ ამისთვის არც ალია ადამიანს, არც ის მოიცლის ერთ დღეს ჩვენთვის. და არ არის საჭირო გადადევა. ეს ცხოვრების თანამგზავრია. ეს მატარებელი, ეს ხიდია. კაი სიმბოლოებია, ხო? მატარებელი, გზა, ხიდი. თქვა კიდევაც, მე ვარ გზა, ჭეშმარიტება, სიცოცხლე. ნახეთ, სამი რაღაცა თქვა. მე გზა ვარო, გზობა არ არსებობს, ჩვენ დავდივართ, ფეხი გვაქვს, გზა გჭირდება. ჰაერში ვერ გავივლი. ნახე რა კარგი შედარება, მე ვარო გზა. როგორ დაიდაბლა თავი, რომ გზაზე დადიხარ, გამიფინე და ჩემზე გაიარე. ხო, ესე იგი ჭეშმარიტება, სიცოცხლე. და როგორ შეიძლება კაცმა თქვას, რომ იცი რა, მე შენ არ მჭირდები. ჩვენ ცხოვრება რა არის? მოიხედავ და უდაბერებული. და მე ებღაუჭები და ებღაუჭები. აი როგორც ახლა უყურებს, როგორ ებღაუჭებო ეს კაცი. კაი არა, მაგას წარსული всё აღარ აქვს. დამთავრდა. განცდაში აწმყო შემოდის. რა არის განცდაში? უსუსურობა. განცდაში წარსული არ არის. წარსული არის მეხსიერებაში. მომავალი არის ინტელექტუალური მეხსიერება, რაც გაისწავლე იმით, იმიტომ რომ წარსული მაინც გაქვს გავლილი და მეხსიერებაში შემონახულია, მაგრამ განცდაში ნამდვილად არ არის. ძალიან შორს არის. განცდაში რა არის? აწმყო. ყველაფერი რაც განცდაში შემოდის, ყოველთვის აწმყოსთან არის წილნაყარი. რა მდგომარეობა აწმყოში? 80 წლის კაცი ხარ, არაფერი აღარ შეგიძლია, დააყრდდი, მოჩლუნდა ყველაფერი, გამოდებილდი, სხვა გივლის, სხვა აგიყვანს, სხვა დაგაჯენს, ტუალეტში სხვა გაგიყვანს, გიყანკალებს ხელი, გიცვლიან, იშარდები, ნახეთ, განცდაში ნახე რა შემოვიდა. ეგ არის განცდა. ამიტომ აი მე გამყურებია იმ მოხუცებულებისა, რომლებიც განცდაში უსუსურობას აფიქსირებენ და ღმერთს არ იხმობენ. იხმობენ სხვას. და ახალგაზრდა გასაგებია, განცდაში რა მაქვს, მაგარი ტიპი ვარ, ლამაზი ვარ, ყველა ჩემზე გიждდება, ყველა მე მეცით პატივი. ეს რა, აი ეს ვარ, ისა ვარ, პრეზიდენტი ვარ, ესე წა თქვენ დედაცვატირე. ამას რა თქმა ღმერთი. თვითონ არის ღმერთი. მაგრამ ნახეთ ღმერთმა რა გააკეთა. კარგი, ამ ახალგაზრდობაში არა, მაგრამ ეხლა ჩაგაგდო ისეთ მდგომარეობაში, რომ აბსოლუტურად დამოკიდებული ხარ სხვაზე. აღარაფერი აღარ აქვს, განცდაში არის რა? სიბერეს, გახრძნილება, უსუსურობა და სიკვდილი. არც კი იცი სად მიდიხარ. ეხლა მაინც არ გჭირდება ღმერთი. ეხლა მაინც მოუხმე კაცვის. ეხლა მაინც დაიღრიალე ერთხელ ღმერთო, რა სულელურად ვიცხოვრე თელ ცხოვრებაში, რომ არ გაქცევდი ყურადღებას. და გონიათ რა ის იგნორს გააკეთებს?
აი ამ ხრივ რა კეთილი არის ღმერთი, რომ გაგვატარებს აი ახალგაზრდობას εμას. ახალგაზრდას არ ჭირდება ღმერთი გითხარით რატომ. ეს რა და როს ეგ არის, რომ დავბერდები მერე წავიკითხავ. და განცხადში რომ ჩავარდები, მოხუცი რო იქნები, ნეტა როგორ იქნები, სხვაზე რო იქნები დამოკიდებული. მე ყველაზე გემრიელად, აი რაცა უნდა მოგემსახუროთ ადამიანები, არაფერი არ შეედრება შენ ხელს და შენ ფეხს. აი არაფერი. ხო არის რომ წყალი მოგიტანოს ვიღაცამ და შენ და წყალს გალე. აი სულ სხვა რამეა შენი ხელით რო სვამე. სულ სხვა რამეა ვიდრე კოვზით რო გაჭმევს ვიღაცა, ხო? კი ეს უყარხარ, გიგივლის, მაგრამ სხვა რამეა. მაინც არ ჯაჭდება ჰარმონიაში, იმიტომ შენი ხელი და შენის ფსიქიკის ის არის ნაწილი და ეს გემრიელია. აი შენ რო იცმევ ფეხსაც შენი ხელით, სულ სხვა რამეა. ვიდრე გაცმევენ შარვალს, გადაგაბრუნებენ, შენ რო იბან, სულ სხვა რამეა, ხო? რა თქმა უნდა, გეხმარება ადამიანი ყველანი, მაგრამ უსուցური დაუძლურდი და თან მაინც ისევე არ აკეთებს ესე იცი. და ძალიან ბევრი მოხუცებულები ცერაზე ჭირვეულობენ. მათ უნდა ზუსტად ისეთი ადეკვატური იყოს მეორე დამხმარე მის ფსიქიკაში ჩაჯდეს. ეგეთი რამე არ არსებობს და ძალიან ჭირვეულები არიან უსუსური მოხუცები. რომ გონიათ რომ სუიაზე ვერ შეხვალ მის ფსიქიკაში. ხო მოგიტანე წყალი და კოვზით გალევნე. მაინც რაღაც ანერვიულებს იმას იცი. ჭაჭყანებს. და ეს იმის ბრალი კი არ არის, ვინც ემსახურება. შენი უღმერთობის ბრალია. იმ არაქნას შენ ფსიქიკაში ვერ შემოვა. ვერანაირად. შენ კი უძლური ხარ და ამ უძლურებამ ხო ღმერთთან უნდა მიგიყვანო, შედალოცვილო შენადან, ჩერესმანდიდან მადლობაც უნდა უთხრა, რომ ადამიანი გამოგიგზავნა და გეხმარება. და არ უნდა დაამადლო და არც უნდა იმას აქანა ეს გამიგეთო, იმიტომ ის გეხმარება შენ უძლურობის გადამლახველი ის არის. ის არის შენი დამხმარე, ყავარჯენი. ეგ არ არის მომვლელი. შენი უსუსურობის რაღაც ერთგვარად გადამფარველი არის ხომ? და როგორ ჭიჭყინებენ, უნდა ნახოთ როგორ საშინელება არის, ათეისტი მოხუცი, საშინელებაა რა. სულ ჯუჯღუნებს. ვერაფრით ვერ ასიამოვნებ, ვერაფრით. სულ პანიკაშია, მე პოღმიანია, თვითონ რომ ჩავარდნილია, თან განსაკუთრებით თუ მას ჯამთელი ახალგაზრდა ხალი დატრიალებს, გიშაგავს ეგეთი ხალხი. თან თუ ისიც ხალი არის. იშვიათობა მართლა კაი მოხუცებული ტკბილი, აი იმაში მართლა ღვთაება არის. მე მომგითხარით ვოლტერი როცა კვდებოდა მას უვლიდა ერთი ქრისტიანი ხალი, ისეთ დღეში იყო ეს ხალი. ასეთი რამე მე არასოდეს არ განმიცდიაო. ნუ საშინელი იყო ვოლტერი. ძალიან დიდხანს იცოცხლა მან 80 გადაცილდა 83 წელს და აი გაუსაძლისი იყო ამასთან ურთიერთობა. და როდესაც ამ ქალს ერთხელ დაურეკეს და უთხრეს რომ გჭირდება დამხდა ეგ თანი და თან განცნობილი ის იყო ამ მოვლის სპეციალისტი, არის მე-17-18 საუკუნე. მან პირველი ეს იკითხა, ქრისტიანიო? რატო იძახით ამასო და თუ ქრისტიანი არ არის მე არ დავადგები თავზე, იმიტომ რომ მე ვიყავი კაცთან ათეისტ და მტერმა მოუარა მაგას. ეს ვოლტერი, ეს ცნობილი კანდიდის ავტორი და ეს განმანათლებელი რო იყო. ფრანსუა რუა მარი ესეთ სახელია მაგის, ზედმად სახელი ვოლტერი. და მე ყველა მოხუცებულს ურჩევ, ხო ყველა მოხუცდებით. ღმერთი მიიღეთ, თორე მოხუცებლობის პერიოდში ყველა გადაგაგდეთ. და თუ ვინმე მოგივლის, აი ესეც დაგამადლის მოვლას. და ესეთი მოხუცი ქრისტიანი ყველას მოწონს. ხო, არ მოგშორდებათ არ არის. ესეთი პიროვნებას რა, ხა წარმოიდგინეთ, ხო პავლე მოხუცებულ გადაყვებოდი თან ხო. ან ესეთი პიროვნება არის. სული წმინდით გაჟღენთილი და მოხუცებულობა კი ეს გარდაუვალი პროცესი არის, ყველა ადამიანს შეხვდება. იმიტომ რომ სხეული ენტროპიას ექვემდებარება და როგორც ასე უვარგისი ტანსაცმელი უნდა გადაიგდოს. აუცილებლად ახალი უნდა აღებული იქნას. და ახალი ტანსაცმელი საჭიროა თუ ხარ ადამიანი. ესე იგი სული უნდა იყოს. სხეული როცა გამოდის, რჩება ისეთი რამე, ვისაც ტანსაცმელი ჭირდება. ყველა ვარიანტში ადამიანი ცხოვრებას აგრძელებს ამ ცხოვრებიდან იქით. და ახალგაზრდებს ეცეთ რატო არ აფიქრებს ეგ საკითხი? ჯერ მაგაზე არ ფიქრობენ. კომუნიზმს აკაშენებენ. რათა შევდება პარალელზე ემაზეც რო იფიქრო. სააწახვალ და აბერდები, როგორ სულ ახალგაზრდა იქნები? და გონია სულ ესე იქნები არა? და ცხოვრება გასავლელია. თუ სულ ბედნიერი იქნებით, რატომღაც ბერს გონია რომ ბედნია ვარ არ არსებობს, ყველას დაუდგება სასაზღვრო სიტუაცია, აბსოლუტურად სულ ყველას ეს მილიარდელია, არ არის სულ ყველას. ხარ ჩაქცეული, ერთ ჩვენ დღეს იქნები გაუბედურები. ხარ ლამაზი დამახინჯდები. არავინ არ არსებობს 100 წლამდე მსილამაზე მიიტანოს. არა, ჩამოჭკნება, გაუბედურდება. კიდაც ოპერაციები კეთე, კიდე მაინც სულ კლინიკაზე იქნები დამოკიდებული. ბოტოქსებს გაგეთ, ჩაგეჩუტება, უნდა 6 თვეში ერთხელ უნდა ირენემსი შეირჭო.
სულ ბოლოს ყველაფერი ჩამოატაბლა. ასე რომ ეს სატანური ისენი რა საჭირო არის. სარასრო ბოტოქსები გაიკეთებინა ახლა და ახილს და იმას და ცხვრის ოპერაციები გაიკეთებინა მოსეს და იმას. დღეს ნახეთ რა პროპაგანდა არის, ათეისტური პროპაგანდა. ყალბის რომ ადამიანი სულ ლამაზი იქნება. სულ სილამაზის აღქმაც კი უკვე სხვანაირია დღეს. დამახინჯებული. სადაც დიპლომებს ფურთხებაში იღებენ ახლა და ეს ჩაითვალა ვიზუალურ ხელოვნებად ერთმანეთს წრეში რო აფურთხებდნენ, ხო დაიდო ესა. ეხლაც გამოშვება იმ ბულგია ბუღაძეს და თუნდაც 2-3 წლის უკანდელი იყოს, ხო არის ეგ დანერგილია. რაზეა ლაპარაკი? რა გაგებას, შეფურთხება თუ ვიზუალური ხელოვნება, მე მარტო ქართველისგან გავიგე ეგა. რა ვიცი, ყველანაირი მოდერნისტულის გადავხედე და მსგავსი რამე არ მინახია მე. რას არ გაიგებთ და რას არ დაინახავთ, გაოცდებით რა. საქართველოს ისეთი გამოუცა რა საქართველოს ამ კუთხიდან. ვარ მაგარ მკაცრ ქვეყანაში, რომელიც რა ვიცი, საბჭოთა კავშირის რაღაცით მაგონებს. ხო ესეთი ამ კაცრი კანონი რო არის და ჭიტინი და მაგ კიდე როგორი ცხოვრებაა. რაც გინდა მოსულა მან და რა. გინდა იმაში აფურთხე, გინდა ჩაიხადე, გინდა გამოიხადე, გინდა ტატუები დაიგერე. გონია თაგა ტატუები თაგ სამსახურში არავის არ იღებენ. ხო, არა, გამორიცხული, არაფერი არ უნდა გამოაჩინო. ვერცად სამსახურში აქ ტატუანი ხალხი არ მიიღება ბანკებში, ესე გახთილი ან დეკოლტეები თაგ არავის არ იღებენ. საყურებით ზომაზე უნდა კონდეს როგორი და სულ სტანდარტებია აქ. როგორი გაგებაქვთ მათ დასავლეთზე გაგიჟდებით რა. რუსთავმა ურმა რაშ გიშეიტანა ამ დასავლეთზე რომ გონიათ რომ დასავლეთში ზუსტად ესე არის. პერფორმანსი თაგ სამსახურს ვერ იშევით ხალხი. რა პერფორმანსი, რის ეპატაჟი. სამსახური ეპატაჟი ხარ? სამსახურში ეპატაჟები არაფერს არ ჭირდება. სამსახურში არ მიიღებენ ამ ჩემ პერფორმანსით. მანდ ნახეთ რასაკეთებს ეგ ტელევიზია. ხო შეიძლება ესეთ რამეს დასავლეთი აფინანსებს. აფინანსებს ვისაც ჩვენი დაქცევა უნდა. რომ წარმოაჩინოს დასავლეთის სახე ძალიან ცუდად, რომ არიან სულ გათახსირებულები და თურმე ეს არის პროგრესულად აზროვნება. ეხლა დატუების, პეპლების დახატება ეს არის პროგრესულად აზროვნება. არ დაიჯეროთ ეგა. ტატუები და რაღაცეები ეს ახლა ტატუებიანი სამუშაოზე რა ვიცი ახლა თვით პოლიციაშიდაც არავინ არ არის ტატუებით აქა. ეს კინოხელოვნებაში, კინოში არის დახატულია ეს. განა იმ სახეობები ზოგს არც არ გაკეთებული. წაიშლება მე ისა. რეკლამა არის ეგა რომ ეს ბიზნესი კლიენტები ყავდეს და ჯობი მაგაზე წამოგებულია. ხავი აქ სამსახურში რა ვიცი პოლიციაში ტატუებით და აჭრელებული ყელზე ის რო ქონდეს ეგ კრუტოის ტიპები ეგეთი მე სამსახურში არ იღებენ. და ეს რატომ არ უნდა გავაგებინოთ მოსახლეობას რომ ესე გამოაჭუკეს ქართული მოსახლეობა და გონიათ ეს არის თავისუფლება. და ეგ ხალხი ერთი აქ საცხოვრებლად წამოვიდეს და ცოტა ხნით საერთოდ ნახოთ თუ მიიღებენ სამუშაოზე. ესე არ არის საესე, რევიზია სჭირდება ამას ყველაფერს და არანაირ არ შეიძლება დედა მაგათად არაპროგრესულად ვინაიდან შეეხლა 21 საუკუნეში კომპიუტერთან ზიხარ. აშენებულ სამყაროში ცხოვრობდა ხალხი და ძალიან ბევრი სწავლობდა, ძალიან ბევრი დიპლომები ჰქონდა ხომ. ყველას ჰქონდა წითელი დიპლომები და მე ვიცნობდი ძალიან ბევრ ხალხს და მე ძალიან კარგად დავამთავრე და ჩემი ძმაც ორ ინსტიტუტში სწავლობდა, კონსერვატორიაში და მუსიკალ-ლიტერატურის ფაკულტეტზეც კიდე უნივერსიტეტში. ასე რომ ცოდნა ეხლა ეს ამით იტრაბახო და თქვათ რომ თანამედროვე ახალგაზრდები უფრო მცოდნეები არიან, ვერ დავეთანხმებ. ლაპარაკი არ მინდა, ამის საქმე მაჩვენე. რაში ხარ? ამდენ წიგნი გაქვს აკითხული შენ? შევეჯიბროთ. ახალგაზრდებს შევეჯიბრები, აბა 20 წელიწადს ხარ, ხო? შენ ამდენი წაიკითხე, როგორ ვერც მოსწრებდი, იმდენს ვერ წავიკითხე. გამოდის რომ მე უფრო მცოდნე ვარ. ვიდრე 20 წლის ბიჭი. კომპიუტერში პოსტებს რო დამიდებ, ეს არის მცოდნეობა. ან ინგლისურად რა წაიკიდე ახლა? არ მითხა ახლა ინგლისურად კითხულობ მილტონისა და შექსპირის ისენი გაკ ორიგინალში წაკითხული. ინგლისური რო იცის, ტიპმა რო დაველაპარაკე, არაფერი არ აქვს წაკითხული ინგლისურად. გაზეთებიც წაიკითხე მაინც კაცო. როგორ ინგლისური ენა იცი და შექსპირი ორიგინალში არ უნდა წაიკითხო ოტელო და ჰამლეტი? ჩემთვის გაუგებარია ეგეთი ინგლისურის ცოდნა. არა მარტო შექსპირი. ინგლისური ენაზე არის ბრწყინვალე ლიტერატურა ყველა სფეროში. ბრწყინვალე, თეოლოგიაში, სოციოლოგიაში. ახლა ვკითხულობ ისეთ მაგარ წიგნს, ერთი სიამოვნებაა. წამოგეწევა გვიან უკვე რაღაც მინდა ეს, მაგრამ გადავხედე. ამერიკელი ავტორი არის, ერთ-ერთი უნიკალური წიგნი არის, როგორ გაგებინებს რა, რაზე აშენებული დასავლეთი, რაზე აშენებული ამერიკა. იხილავს 300 წლის ისტორიას. ხო, ევროპული ინტელექტუალური ისტორია არის. თელი აი 300 რომელიც აქ თელა სადაც ცხოვრობთ, ამაზე აშენებული. და ხელს გიწყობს როგორ შეეგუა, როგორ უნდა ზუსტად ორიენტირება მოიპოვა ამ ცხოვრებაში. ჩვენთან ესეთ წიგნები წერება, რომ დამიწერე რომ როგორ ვიცხოვრო, როგორ მოვერგო. კაცშვილი არ იცის რას აშენებს და
ხო, რა ვიცი, რა პროგრესულად აზროვნებს ეს ახალგაზრდა ბიჭი, მე ვერ გავიგე, რო დაამთავრა საბუთების შევსებაშია და გადარბენა გადმრბენა არის. ერთ წიგნი არ აქვს წაკითხული. ერთი რომანი მაინც წაიკითხე ცხოვრებაში, მაინც კარგია. რაღაცა არ უნდა წაიკითხო, არის ცოტა კლასიკური ლიტერატურა, ერთი მაინც თითო რა, ყველას თუ ვერ წაიკითხავ, თითო წაიკითხე. არა. აი Facebook-ი არის რა, სტატუსები. და როგორი ილუზია, იციო? აგრები ვართ. მე სახლი რა აშენეთ? აი საბჭოთა კავშირის სახლი რო იყო აშენებული, ყველა იქ ცხოვრობდა. ბებია ჩემიც, მეზობლებიც, ოსიც, აფხაზიც და იმ სახში, იმ საბჭოთა სახლში გარეთ არავინ არ გაუყარიათ. დღეს რას აშენებს ეს ჩვენი ახალგაზრდები, რომ ამ სახლში არც მოხუცი უნდათ შეუშვან, არც ქრივობლები, არც გადაყრილია ყველა ესენი. უმუშევრებიც არიან. რა თქვინდა ესეთი განათლებული ხალხი? ეს განათლებაა. ამიტომ მარტივი კითხვა, ჩემ კითხვაზე ჩემი პასუხი შემიძლია. გავცე პასუხი. რაც თაობა მოვა, პროგრესი კი არა, რეგრესი არის. ამას ავდასტურებს ბიბლია. ასე არის რეგრესირებული ამერიკის შეერთებული შტატები დღესაც. ამერიკული ცნობიერებაც, ინგლისურიც და მე რაც გითხარით წიგნები, ყველაფერი ადრეა დაწერილი. ეხლანდელი მე ბოლო 10 წელი არაფერი კაი არ წამიკითხე. კრიზისი არის. აი მოდიან ახალგაზრდები ამერიკაშიც, კანადაშიც სწავლობენ, მაგრამ მათი აზროვნება ვერ მივა. აი რომელი საუკუნე გითხრათ, არ ვიცი, აი პლატონის დრო, ათენის დრო, ეგ სირცხვილია რომ შევადარო. იქ არის გიგანტები იყვნენ. ნებისმიერი მეწაღე აზროვნებთან. ასე რომ ბიბლია არ ადასტურებს ცნობიერების პროგრესირებას, მორალის პროგრესირებას. ბიბლია მეუნება მორალის დეგრადაციას, ცნობიერების დაქვეითებას, დეგრადაციას. სახესეც არის. აბა გადახედეთ მუსიკალურ ხელოვნებაში პროგრესია. კაკაფონიას უსმენს მსოფლიო. აბა მორალში გადახედეთ, რას აღარ ნახავთ დადებულს Facebook-ზე. ვინ ჩაიხადა, ვინ აი შეჯიბრი არის უკანალის ქანაობაში. ზიან გოგოები და აკანავებენ უკანალს რა. აი ცეკვა, აი დუმების ქანაობა არის. ეს არის პროგრესი? და ტიტველი ქალი ქუჩაში ჩაყოცნილი კაცი რო კოცნეს იქათელი რა, ეგ არის პროგრესი? მორალის პროგრესი ეგა? ეს არის პერფორმანსი. ტერმინიც აქვს. პერფორმანსი ინგლისური ისენი შევიდა და ეპატაჟი ეს ფრანგული სიტყვა სხვა გაჟღენთილი არის. მე კარგია ტაშით რო ჯაჯანიზე გამოვიდა ტელევიზორში, ეგ არის მაგარი რამე. ცაცალი ფეხსაცმელები რო გაცვი, ეგ არის პროგრესი. თუ პეპლები რო დაიხატე ტრაქზე, ეგ პროგრესია ხახნო. თუ თქვენ თulit პროგრესად, კი ბატონო, ჩაგითვლით. მაგრამ ეს პროგრესი არ არის. პროგრესი როგორ შეიძლება იყოს დღითი დღე, აგარ სად 30 წლის უკანელი 40 წლის ამერიკის შეერთებული შტატები სად დღევანდელი აქ არ ცხოვრობ? სად 50 წლის უკანელი კანადაც სად ეხლანდელი? ყველაფერი შეეთყობა. ასე წელი ისე გავიდა. ერთი წიგნი არ წარმიგითხია ნორმალური. ახლა ხო არ გონიათ რომ არ დაწერილა. ვადევნებ თვალყოს. არაფერი, მგაპარია. კინოხელოვნება. წელი ისე გავიდა ამერიკა, ჰოლივუდი ასე ერთ ფილმი არ გადაღება. ევროპაში მკვდარია ყველაფერი. არის, მაგრამ ყველაფერი მკვდარია. აი, ხო არის მკვდარიც არის. ხო იღებენ საქართველოს ხო იღებენ რაღაც სერიალებს. ეგ მე ფილმია, ეგ პროგრესია. დედის გენება კინოხელოვნებაში გაუთავებელი გენება, პროგრესია რო მორალის. აი მოსასმენია, ჩემი ცოლის დაქალებში ხელოვნური გენება რო არის. აი მოგისმენიათ? და ეგ პროგრესად ითვლება? მე არ ვთვლი ამას პროგრესად. უყურებ, უსმენ, მაგრამ ვიძახი რომ ეს პროგრესი არ არის. და არც იმას ვიძახი, დავხოცოთ, მოვკლათ. მithქვია ეს რა. მაგრამ არ თქვა რომ ეს უფრო წინ წასული ის არის ვიდრე მე. პროგრესულობაა მაგალითად ხალი რომ კაცად გადაკეთება? პროგრესი არის კაცი კაცის ცოლად მოყვანა? ამ ხრივ კი ბატონო პროგრესში ხართ. ეგ როგორ მთავრდება ბიბლიაში არიცით? და ესე იგი ბიბლიის არ ცოდნა პროგრესია? ნახავთ როგორ დაამთავრებენ ცხოვრებას. ძალიან ძლიერი სამედიცინო სკოლა იყო საბჭოთა კავშირის დროს მოსკოვის და საქართველოსში. ძალიან ძლიერი. ახლა თან იმყურ ქვეყანაში, ხო? იდეოლოგიაც იყო. ასეთ იდეოლოგიაში ჩვენ ყავდა ძალიან კარგი ქირურგები, ექიმები, სამანტყოფოები, ყველა სწავლობდა და უყვარდათ ეს სპეციალობა. აი ახლა თუ არის ესეთ ექიმები ჩვენთან? არიან, საზღვარგარეთ არ დარბოდნენ ხშირად ჩვენი ექიმები სარგებლობდა ძალიან ბევრი ინტელექტუალური წრეები ჩვენთან. დღეს არავინ არ ენდობა ჩვენ ექიმებს. პროგრესია? ხო, არავინ არ ენდობა ჩვენ, ვთქვათ, აი საზღვარგარეთ ნასწავლი იმეებსაც არ ენდობიან, დააკვირდით.
ამიტომ პროგრესზე როცა ვლაპარაკობთ, უნდა გავარჩიოთ ჯერ რა იგულისხმება პროგრესში, სამყარო მართლა მიდის პროგრესს. მაგალითად, დედამიწა ყოველწლიურად პროგრესირდება? ესე იგი, ენტროპია არ ეხება არაფერს? თერმოდინამიკის მეორე კანონი, აბსოლუტური კანონი როა, არაფერს არ ეხება? აი, თუნდაც ეს თერმოდინამიკის მეორე კანონი უარყოფს პროგრესს. თვითონ ფიზიკა. და ნამდვილია და ბიბლიაზე აღარ ვილაპარაკოთ, ვინც არის ის ბიბლია, ვერც დავილაპარაკები. და პრაქტიკაგენ ნაყოფით, ხევიცნოთ ნაყოფით. გვაკრიტიკებთ საბჭოთა კავშირს. საბჭოთა კავშირი გააკრიტიკოს ყოფილმა საბჭოთა ადამიანებმა, რომლებიც უფრო მაღალ დონეზე ავიდნენ. თუ მაღალ დონეზე სახლი დამიგრია და არ ამიშენე, მაგალითად ქოხი მქონდა და მოხვედი და პროგრესულად ვაზრობთ, რომ დამილეწე ქოხი. დააბჭე ღიაცის ქვე კოგისფერულ წვიმაში. და არც ააშენე არაფერი. და თუ ააშენე, მე არ შემიშვი იმ სახლში. ჩემ ქოხში ყველა ცხოვრობდა. ქოხის სიმბოლო ესე იგი, თქვა საბჭოთა სახლისა და აგერ თქვენი ახალგაზრდების სასახლისა. იქ არავინ არ ცხოვრობს. გარდა რა ერთი მუჭა ხალხისა, ჩაწყობებით და იმეებით არის იქ ცხოვრება. ხვდებით სიმბოლოს ხო? ვიმუშაო რაღაცა და საბჭოთა კავშირში ახლა ფაბრიკაში მოწყობას ჩაწყობა არ უნდა და ქარხანაში მოწყობას და დღეს ეს ხალხი სწორედ ეს უმუშევარი ხალხი მონებად დასავლეთში მუშაობენ. ვინც კადრულობდა, უკადრესობდა, ესე იგი, ფაბრიკა, ქარხნებში მშენებლობაზე მუშაობას, სწორედ ღმერთმა იმათ დააჭერენა ლაფატკები და კირკები ხელში, ხოლო საზღვარგარეთ. რანაირად არის ეს პროგრესი არ გამაგიჟოთ? მათხოვრებად გადაქცეული მოსახლეობა ქართველებისა საზღვარგარეთ პროგრესია. აბა მითხარით, რომელი ერი არის ეს მათხოვრული? ასეთ დონეზე, თან როგორი ამბიციური ერი ვართ ხომ? ახლა პარლამენტში რო ზის რომელიღაცა ახალგაზრდა და დედიკომ და მამიკომ რომ და დასვა იქა და თოჯინასავით და ვითომ წაი ინგლისურებს და წაი გერმანულებს რას აშენებ რო? აი რა ამიშენე? მე გიყურო ახლა შენ რო პროგრესულად თაზრონებ, რა თქმა უნდა შენი პროგრესი თუ მე არ მეხება? მეც ხო უნდა შემეხოს ეგა. მე ესე იგი ადამიანების გარკვეული კატეგორია. მე ხომ გითხარით, არა თუ საქართველოში, ამერიკის შეერთებული შტატებში რეგრესის სახეზეა. ბიბლია ადასტურებს სწორედ ამას. მთელი ბიბლიური გაშლა წიგნისა ხო თქვენ კითხულობთ, არ ადასტურებს პროგრესს ადამიანისას. სპირალურად მიდის დაბლა. სპირალურად, ხო, სპირალურად აზზე წერეთ, მე ისევ დაცემა, ხო, დაბლა. ისტორიის განვითარება მარქსისტებს ახასიათებდა სპირალური ზემოთ. და სულ მუდამ ყოველი შემდგომი ეპოქა უფრო ძლიერია. სად არის მე გავიდა 2000 წელი. ეხლა მობილური რო დამაკჭერინდა ხელში ეს არის პროგრესი. ამ მობილურმა ანევრიზმი შემოიტანა, თითქმის ყველა სათვალით დადის. ამ კომპიუტერმა დედა უტირას უყველას, დაუძლურდა ადამიანები, ახალგაზრდებს კბილები არ უარგათ, ძვლები არ უარგათ, ყველას წელიტყივა, ყველა 40 წლის ხალხს არ მახსოვს წელიტყიოდეს, ხო? ეს რანაირი პროგრესი არის, კაცო, დაჩაჩანაკებული ვარ. და ამ დროს ილუზია როგორია, პენსია საქართველოში გაიზარდა პენსიის სასაკი, ხალი 60 წელი, კაცი 65 წელი. ხალხო, ეს რა არის? რა ეს სიცოცხლე გახანგრძლივდა და ასევე დასავლეთში 67 წელი არის და ასე კანადაში ქალისა და კაცის პენსიის გასვლის სასაკი. აი ხო ეს სწორია. ეს პროგრესია ეგა. როცა 40 წელსა გადიოდა 50 წლის ასაკის და დარჩა. ეხლა მიაღწევ კი 67 წელსა და პენსიამდე. ისეთ ცხოვრება, ისეთი სამუშაო სტილია. ასე რომ პროგრესი არ არის. ახალგაზრდობას პროგრესი არ მაქვს. ახალგაზრდობას პროგრესი მაშინ მოაქვს, როცა ახალგაზრდობის დიდი უმრავლესობა ღმერთს იწამებს. ამერიკაში რომ მოვიდნენ ახალგაზრდები, იყო პერიოდი გამოღვიძება, იმან მოიტანა რაღაცეები. და ჩვენი ძველი ხალხის, მორწმუნე ხალხის ტექნოლოგიური მიღწევებზე ვართ დღესაც მოდიფიკაციას აქვს ადგილი. აღმოჩენები დიდი ხანია შეწყდა. თუ აღმოჩენები არის ყველაფერი გადაგვარებაში. აღმოჩენილი არ არის, რომ ადამიანი უნდა გადააკეთო სამედიცინო იმაში, რომ გენიტალიები შეუცვალო, ქალს კაცის მოაბო და კაც ქალის გადავა. ეს არის პროგრესი ხალხო. ეს არის საცოდაობა. ის თბილისში რო არის რაღაცა ერთგვარი მოსიარულეთები, კესარია რო დადის, ხალხო, ეს პროგრესი არის. ნორმალური ღმერთმა გააჩინა ლამაზი შვილი, ბიჭი, დედას და რას დაემსგავსა. ესე როგორ გადაგვარდა ცნობიერება, რომ გადაკეთებული ქალი გჭირდება. ესე იგი, არა ორგანული ქალი გჭირდება, ორგანული კი არა, ბუნებრივი, არა ორგანული გჭირდება. აი როგორ გადაგვარდა ცნობიერება. არა ორგანული ქალებია, ხო უკვე როცა ცხვირს გაიკეთებ, იმას გაიკეთებ, სილიკონებს უკან ჩაიდგამ, გვერდზე დაიდგამ, კერძზე სილიკონებს. ეს არა ორგანული არის, როგორც საჭმელი არა ორგანული არ ქსიამონებს.
არაორგანული ქალი რატო დაინერგა? აი ნელ-ნელა ცნობიერება ეჩვევა ორგანული ცალკე გადადის და შემოდის ბუტაფორია, ხელოვნურობა, როგორც ყველა სფეროში. ეს არ არის მაუწყებელი ინტელექტისა და რწმენის პროგრესისა. ეს არის საუბედუროდ დაბლა სვლა. დაბლა სვლას მოყვება პლანეტის განადგურება. დაიწვევა პლანეტა, იცით ეგ ჩემზე კარგად. სხვათა შორის ქრისტიანების დევნა პატარა ისტორიულ იმებს გადავწყვეტებით და მოგაწყვეტეთ ცნობას ასაც. ეკლესიის ისტორიაში ცნობილი არის, ხო? ეკლესიის ისტორია არსებობს. ისტორია არის წარსული რაღაც მოვლენების აღწერა და შეკვრა ერთად და გადმოცემა ჩვენამდე. ძალიან ჩემეული განმარტებით. ამის ეტიმოლოგია ბერძნული იცით ჩემზე კარგად, ხო? სიტყვასიტყვით ამბავს ნიშნავს. ხო და როგორც ყველაფერს აქვს რაღაცა თავისებური ამბავი და ისტორია, ასევე ეკლესიასაც აქვს თავისი ისტორია, რომელიც თითქოს 2000 წელს ესეც ქრისტესთან თუ ავიღებთ აღრიცხვას თორე თუ შორს გავალთ ედემის ბაღიდან იწყება, მაგრამ დავანებოთ ედემის ბაღს თავი და რო არავიბნეთ არ დავიკარგოთ ერთ რაღაცაში ჩავიკეტოთ და დაუკავშიროთ ეს ეკლესია სწორედ ქრისტეს და აღდგომის მანდიდან იწყება. და პირველად სახელი ქრისტიანებს ეწოდათ ანტიოქიაში. პირველი 15 პაპი, ეპისკოპოსი დავარქვათ პირველი, ხო იცით ეკლესიის ისტორიაში პირველი 15 არის სავარაუდოდ ჩამოწერილი, მაგრამ დადასტურებული არ არის. მერე და მერე მოდის ეს. პირველი მაინც აქციაში არის პეტრე. მაგრამ ბიბლიაში არასდროს არ წამიგითხრია რომ ეს იყო, თქვათ, აი დღევანდელი გაგებით კათოლიკოს პატრიარქი და ასე. მაგრამ რატო სახარებიდან დაიღეს, ვინაიდან ქრისტემ გასაღებებით თომ ჩააბარა და ამაზე ავაშენებ ამას. მოკლედ ასე თუ ისე ეკლესიას ისტორია აქვს და ეს ისტორია პირველი 300 წელი იყო საშინელება. არინდობდნენ ქრისტიანებს და 1000 გვარი მიზეზებით დევნას განიცდიდნენ. დაუძინებელი დევნა ახასიათებდა თქვათ პავლესა და პეტრეს დროს, ნერონის დროს. ნერონი რო შეიცვალა, ნერონი 20 წლით კიდე ცოტა ხნით ცოტა შეჩერდა, მაგრამ მოდის პიროვნება და 91 წელს ახალი წელთაღრიცხვით, 91 წელია, ნერონი 68-ში გარდაიცვალა ახალი წელთაღრიცხვით, 91 ისევ ძლიერდება დევნა. რა იყო მიზეზი ამისი? ხო, სხვადასხვა ჭორებს არცელებენ და მთავარი ის არის, რომ პოლითეისტურ რომის იმპერიაში გაჩნდა ახალი ღმერთის თაყვანისმცემლები და ეს მათთან წინააღმდეგობაში მოდიოდა. იმიტომ რომ იმპერიულ რომის იმპერიაში გამოჩენილი და მთავარი ადგილი ეჭირა რომის იმპერატორს და იყო ასეთი ის, რომ ეწოდებინა ყველა სამისთვის უფალი და ღმერთი. ვინც ამას არ იტყოდა, იმ სპეციალური იმას აძლევდნენ. ეს უნდა გეთქვა, ჩემი უფალი და ჩემი იმპერატორი. ქრისტიანები ამას არ აკეთებდნენ. და სდევნიდნენ, ტყავს აძრობდნენ, ხო? ყველანაირი სისასტიკით აღწერილი აქვს რამოდენიმე ავტორის ისე მაქვს ეკლესიის ისტორია წაკითხული, ერთ ავტორს არ ვენდობის სიტყვაზე, ხო, და რამოდენიმე, მაგრამ თითქმის ყველა ფაქტებს ახლა ვერავინ დაამახინჯებს, ხო? და თან ტომებია მიწვეული, 2 ტომი მაქვს, ერთი ესპანელი ავტორის, ამერიკელი ავტორისაც მაქვს ინგლისელი ავტორის, ხო? გადავხედე, მაინტერესებს ხო მესეთი ისტორიები რა, რაზე იყო დაფუძნებული. 91 წელს ისევ გაძლიერდა და ახალი ჭორით ისევ შესუსტებული ისევ გაძლიერდა. და აი სწორედ მაგ პერიოდში არის იაკობის წერილს რო კითხულობთ, მე კორინთელები, პავლე, სხვადასხვა შორის პავლეს სწორედ ნერონის დროს მოჰკვეთეს თავი. ვინაიდან ეს რომის მოქალაქე იყო, მაგას ასეთი სასჯელით იმას აკრეს, სხვანაირად არ შეიძლება, ჯვარზე გაკვრა არ შეიძლებოდა ამის, ეს რომის მოქალაქე იყო და იმიტომ. და ვინც რომის მოქალაქე არ იყო, პეტრე არ იყო რომის მოქალაქე, ის ჯვარზე გაკრეს თავდაყირა. ესეც მაგ პერიოდში მოხდა 68-ში ნორენი გარდაიცვალა, 67 ეს ახალი წელთაღრიცხვის პავლე არის და აი მაგ 68-ში პეტრეც უკვე ეს პირველი რომელიც ეწამა ამ რწმენისად სასტიკად გაუსწორდა ქვით ჩაქოლით სტეფანე იყო. პირველი ქრისტიანი ქრისტესთვის რომ ეწამა და თავისი რწმენა დაამოწმა სიცოცხლით, რომ დასაჯეს, ეს იყო სტეფანე. მანდან დაიწყო უკვე მაგიმიდან დევნა. მთელი 300 წლის განმავლობაში, სხვადასხვა შესვენებებით. აი ისეთი პიროვნებაც კი, როგორც იყო მარკუს ავრელიუსი, ეს იმპერატორი არის 121 წელი, ახალი წელთაღრიცხვით, მეორე საუკუნეა და 180-ში გარდაიცვალა თავის კიბოთი. აი ეს კაცი არის ცნობილი ინტელექტუალი და ეს არის ეპოქა ოქროს ხანა. თქვენ წარმოიდგინეთ, ესეც კი, აი ამ პიროვნებაც კი ავტორი ცნობილი თავისი აზრებისა, ფიქრებისა და ძალიან ესეთი რომაული სკოლის წარმომადგენელია აი სტოიციზმისა სენეკასთან ერთად და ძალიან კარგი პიროვნება, ხო? აი ამ კაცის პერიოდშიც დაიწყო დევნა. გავოცდი, როდესაც წყაროებში წავიკითხე, ამას რა ღმერთი გაუწყარა მეთქი, ამ კაცს ხო სხვანაირად ვიცნობდი მე.
თურმე რა, სწორედ მაგ დროს ძალიან დიდი ხნის მანძილზე იყო რომის იმპერიაში მშვიდობა. ერთ-ერთი ჩახოვარი ჩამოწვა, ომები აღარ არის, არავინ არ გვიტევს. აი ამ იმპერატორის დროს ბარბაროსებმა წამოყვეს თავი, ესე იგი, ბარბაროსებს უწოდებდნენ ყველა იმას, ვინც არ იყო ანტიკური, იყვნენ, თქვა, არაცივილიზებული, ესე იგი, არა რომაელები. უნგრეთიდან შემოდიოდნენ და სლავური წარმოშობის და გერმანული ისენი იყვნენ ტომები. აი ამ შემოსევებმა ომი რო განახლდა ისევ, ყველაფერი ეს დააბრალეს ქრისტიანებს. იცით რატომ? ქრისტიანებიო რო არ ლოცულობენ და მათ თავიანთი ღმერთი ყავთო, გაგვიწყდა ჩვენი ღმერთებიო და დაიწყეს განახლდა დევნა. ამ არგუმენტებს სახტად დამტოვა რა. ეს ხომ არ არის ვიღაცა პარკმახერი. ეს არის ცნობილი, აი დღესაც რო შემოგვინახეს, ქართულადაც არის ნათარგმნი, ცნობილი ფიქრების ავტორი, მარკუს ავრელიუსი. და გააძლიერა, ამანაც გააგრძელა დევნა. სასტიკას უსწორდებოდნენ. მიზეზი რა იყო გეუბნებით? ომი რო განახლდა და შემოდიან ისინი, რომ გავიმარჯვოთ ჩვენ და რომ მარც ხდებოდნენ. ამიტომ ქრისტიანების ბრალი ესა და გავანადგუროთ. ხო წარმართული რაღაცა არის. ამის მერე ეს გარდაიცვალა 180 წელს და მისი ტახტი დაიკავა მისმა მემკვიდრეებს შვილმა კომოდუსმა. ამაზე თხათხაზე ნაკლებიო და ამანაც გააძლიერა ზეწოლა ქრისტიანებს. დაამატეს კიდე ახალი ჭორები. ღამღამობით ერთად იკრიბებიან და სისხლის აღრევას აქვს ადგილი. აი ნეტასაც აიკითხეს. მაგრამ ერთი რაც კარგი გააკეთა მამის განსხვავებით კომოდუსის დროს უკვე ანონიმური იმებს აღარ იღებდნენ ხედულობაში. მანამდე შეეძლო ვიღაცას ეთქვა, აი ეს ქრისტიანია. მივიდოდნენ და კლავდნენ, ანაწამებდნენ. ანონიმური ავტორის ენდობოდნენ. კომოდუსმა არა, ფაქტებზე დაყრდნობით გამოიყო. რაში მდგომარეობდა ფაქტები? თუ ყოდა ვინმე ეს ქრისტიანიაო, დაიძახე დაუბარებდნენ ამას და ეტყოდნენ. შენ ქრისტიანი ხარ? თუ ის დაადასტურებდა, ხო, მაშინ აწამებდნენ. თუ არა და არა. ესე იგი ამ ხრივ გადარჩა გარკვეული ისენი. ანონიმკები ხო ძალიან ცუდი რაღაცა არის, განურჩევლად ხოცავ ყველას. და ათასობით კაცი, აი ათასობით ქრისტიანი შეეწირა თავის რწმენას. ბერძნულ ენაზე ამას მარტილობა ქვია, ხო, მარტიროსი. მოწმე, სიტყვით ნიშნავს მოწმე. ამოწმებ შენ რწმენას შენი სიცოცხლით. თუნდაც ამ სიცოცხლეს ემუქრებოდეს რაღაც აი დასჯა. მარტვილი გამოდიხარ. ქართულად მე სწორად არის მოწამე. მოწამე რო ეწამება, მაგიტომ კი არ არის დამოწმებელი უფრო სწორი თარგმანია. შენი რწმენის დამოწმებელი ხარ შენ, აი ამ სიცოცხლით. და ძალიან ბევრი შეწირება. წყაროები მოგვითხოვენ რომ 13 წლის გოგოც დაიჭირეს. ვერაფრით ვერ გადაათქმენ. ყველანაირად და ჯერ ჯარისკაცებმა ხო აწამეს, აწვალეს. არაფრით, აი ყველანაირი საჯი, აი დაიწყეს თითებიდან ყველანაირად და გაუცდი, რა წყაროები ახლა დადასტურებულია, მოსულია ხო ჩვენამდე. ზღაპრები კი არ არის. ესე იგი, თუ ეს ზღაპარი იყო, აი როცა ადამიანი იდეით არის და რაღაც თეორიით სხვის ადამიანის შემოტანილით, ისე პატარა წამების შემდეგ გადათქვამს ამას. ესე იგი, ამ დევნამ ღმერთმა იმიტომ გაწელა 300 წელი. ჩვენამდე რო ინფორმაცია მოვიდა 100%-იანია რომ იესო ქრისტე ღმერთი იყო. ეგ ხალხი ტყუილა ამას არ ეწერებოდა. ჩვეულებრივად როცა შე რაღაცა თეორია გაქვს, ერთი რაღაცა ვიღაცის აზრები გაქვს, წამოგარტყამენ და იმ წუთში გაწვე გამსახურდის დროს ზვიადისტები ბევრი ედიკა სამსახურში ჩადგნენ. ძალიან ბევრი. 42 ნომერი ფეხი მეადე ზურგზე და თქვენიანი ვარო და დაჯდა ტელევიზი უკან წაიღო ყველაფერი. გამსახურდებამაც ესე უარყო ყველაფერი, როცა საჯარო ტელევიზიის მე-9 არხზე გამოვიდა, მე-9 არხს მოსკოვის არხს უძახდით ჩვენ, ხო გამოვიდა და ყველაფერი მოიბოდიშა და უკან წაიღო, არ ვიქცეოდი სწორედ. ეს უკვე ნახეთ რა წმენა. ქრისტიანებს ესეთი რამე არ გაუკეთებიათ. 13 წლის ბავშვი გაუძლებს წამებას. ვინ გააძლებინა? აი 100%-იანი რასაც წამდა, იცოდა რომ ეს ღმერთს ამოწმებდა ამით. ამან ღმერთის არსებობა დაამოწმა და შემომინახა მე. ამ 13 წლის გოგონამ. ის არაფერს არ შეუშინდა. ბოლოს ცხოველებს გადაუგდეს, აი ლომებს. წარმოიდგინეთ რომ აი დადგეთ რა სურათი. აი რა ქრისტიანები იყვნენ. და ყალბ ფანტაზიას ასე არავინ არ ეწირება. და მაინც გატყდებიან. იდეებს არავინ არ ეწირება, ხო იცით? იმავე წუთში გადადგებიან. არ ყველა ცოცხალი ღმერთს რო იწამებ შენ. პავლეს შეაშინებდა თავის მოკვეთა? კაც ქრისტე დაელაპარაკა. დიდი სიამოვნებით არ წავიდოდა თავის მოსაკვეთად, მაგრამ არ არსებობდა რომ უკან დაეხია. იმიტომ იმას აბარებ ანგარის, რომ შენ უნდა დაამოწმო რომ მე ნამდვილად ვარ. ესე იგი რატო დაუშვა ღმერთმა? აი ეგ მომენტი იცით? კიდევ ვიმეორებ. დღეს მაგალითად ანალოგიური რო უცებ დაუშვას. იქნება ვინმე ქრისტიანი? ჩემ ჩათვლითაც რა. მე ვერ ვიტყვი წინდაც. აი დღეს რო დაუშვას ღმერთმა, რაც ხდებოდა პირველი 300 წელი. პატარ-პატარა შესვენებებით იყო, მაგრამ აი ისე არის აღწერილი გაუცდებით.
არ ინდოდნენ არც მოხუც, არც არავის. ეს შეწყდა მხოლოდ მაშინ დროებით, როცა 4-4 საუკუნის დასაწყისში 313 წელი უკვე კონსტანტინე როცა იღებს ქრისტიანობას სახელმწიფო რელიგიად. როცა სახელმწიფო უკვე ხوار დაიწყებს დევნას, მაგრამ დევნამ მიიღო სხვა ფორმა. იცით როგორი ფორმა? უკვე როცა უპირისპირდებიან სახელმწიფო რელიგიას ქრისტიანები, რომ შენ არ ახარ ქრისტიანი და სახელმწიფო დაძდებს უკვე ქრისტიანული სახელმწიფო ქრისტიანებს და ეს შუა საუკუნეებშიც გრძელდება და ჩამოყალიბდა ინკვიზიცია. ესპანეთში ცნობილია ინკვიზიტორები რას აკეთებდნენ? აი გაუმძიებლები, სიტყვა ლათინურია გაუმძიებლებს იწვევს გამოძიებას. და ერეტიკოსებად თვლიდნენ იმას, ვინც ბიბლიას კითხულობდა. და კათოლიკურ სამსახურში, ესე იგი ნახეთ სახელმწიფო, თვით სახელმწიფო ქრისტიანულმა რელიგიამ დამსჯელის ფუნქცია აიღო და ხოცავს ქრისტიანებს, რომ ერეტიკოსებს უწოდებს. აი გაუცდებით რა არის ისტორია რა. აი ახლა ჩამოვარდა დრო, ჩვენ აი ვითომ ცივილიზებული ვართ მე-20-21 საუკუნეში და ყველაფერი ეს შეწყდა გარკვეული რეგიონების გამოკლებით. იგულისხმება მუსულმანური რეგიონები ხო. თუმცა ესეთ წამები იქაც არ არის და შემოვიდა ილუზია იმისა, რომ პროგრესული ვართ. 4 მილიარდი ქრისტიანი ყავს. ეს პროგრესი არის. მე ვიცი რომ ეს რეგრესია. რა პროგრესულობა, აი ან საქართველოში სადაც ჩანს ან ქრისტიანობა, ან ევროპა, ამერიკაში, რომელსაც ასეთი ისტორია აქვს. აი რომ ვკითხულობ მე მსხვენია დღევანდელი ევროპისა, ისინი არ კითხულობენ ამას. ნახე რა შეწირებოდა ხალხთა დღეს ქრისტიანობა სამარცხვინო თითულება, იცით თუ არა თქვენ? ჩამორჩენილობა. ვიწრო შუბლის ხარ ესე იგი ქრისტიანი თუ ხარ. აი ეს პროგრესი არ არის. ეს სწორედ ის რეგრესია ქრისტემ რომ მეგვინიშნა. გაიხედა შორს და გვითხრა. მოვატრო დედაშვილს ხელში არ აიყვანს და თუ აიყვანს, მიყვარხარს რო იტყვისო, არ დაუჯერო. აიწყება თუ არა სოფლიო სიყვარულის რადიოში განცხადება, მაშინ დაიწყება უკანასკნელი დღეების ათვლავა. ხომ პერიფრაზირება გავაკეთე. როცა იტყვიან მშვიდობაო, აი ესეც ნიშანი იქნება. დღეს ხო მშვიდობაზე გახკვირიან. ასე რომ ბიბლიური ის ცოტა ქონა მიხვდებოდა რაზე ალაპარაკი, რა ითვლება პროგრესად, რა არ ითვლება პროგრესად და ის რომ პირადად ის რომ ჩავთვალოთ ჩვენ რომ ახალგაზრდები პროგრესულები არიან, ვითი მათი მშობლები. როგორ გეკადრებათ? მშობლებში ძველშიდაც არის ძალიან კარგი ადამიანები, ძალიან განათლებულები, ძალიან პროგრესულები, ისე რომ შენზე წინ იყოს. და ასევე ახალგაზრდებში არიან ხალხი, რომელიც საერთოდ გაგებაში არ არის არაფერზე. მე კიდე ესეთი შეფასება კი არ მინდა, მე მინდა სახლი ააშენეთ, სახელმწიფო. ახალგაზრდები მიგიშლით ხელს. ისევ ძველები დავერიოთ თოფებით. ხო არის ახალგაზრდა, რომელი ახალგაზრდაზეა ლაპარაკი? პარლამენტში აღარ არის 80 წლის ხალხი. სააკაშვილმა გამოყარა ყველა ხო. ყველა ჩარეცხა თავისი ოჯახისა და თავისი ბებია დედებისა. ისინი რატომღაც არ ჩაურეცხია. აი ესენი ხო დარჩნენ. რა ააშენენ? აი 10 წელი როცა ის გავიდა, ეხლა მოვიდნენ. ხო არიან ახალგაზრდა არ არის ეხლა პრეზიდენტი. ვეღარ გავიგე ახალგაზრდა ვინ არის 20 წელისა? ახალგაზრდა არის პარლამენტში ძალიან ბევრი ზის. ახალგაზრდა პარლამენტის თავმჯდომარე. ჩვენი ახალგაზრდა ჩემთვისა, მაგრამ ააშენა სახლი, კი, განათლებულია. მხოლოდ ემპირიული გაგებით. სახლი თუ ვერ ააშენა, იყავი განათლებული. როცა მე მინდა ლურსმნის ჩარტყმა კედელზე, შენი განათლება გამომადგება აქ? ეს თუ იცი ჩარტყმა ეს. განათლება შენთვის იყოს, მაგრამ საქმეს თუ ვაკეთებ და სახელმწიფო რომელიც აუცილებელი არის ადამიანთა ცხოვრების თანასწორობისათვის. ახალგაზრდები რომ მოვიდნენ, თუ ეს ვერ ააშენეთ, ჩემო კარგო, რანაირად ახარ პროგრესული. მაგ სახლში აღარავის აღარა ცხოვრობს. ბუდე დაიდო მარტო ხარახურა ხალხმა, ოლიგარქებმა. ეგენი არის თუ არიან განათლებულობა, ეს მე სხვა რამეს ვარქმევ მაგას. ბატონყმობის ახალი ფორმა არის. განათლება გამოიყენეს ბატონებმა და განათლებული ბატონებმა დაიქვემდებარეს ყმები, საწყლები. პროგრესი კი არ არის, ეს არის რეგრესი. პოსტმოდერნისტული მონათლობელური წყობას ჩაუყარეს საფუძველში თქვენ სოფლიოში. საქართველოში ეს აშკარად ჩანს. ასე რომ ღმერთის სიტყვა არის ჩემთვის დიდი ავტორიტეტი. არასოდეს არ უთქვია იასოს, რომ ყოველი შემდგომი პერიოდი იქნება ძალიან კარგი. და არც არის ესე. რომ ღმერთი იტყვება. ამიტომ პროგრესი ყოველთვის სულის რწმენის სფეროში უნდა გადავაპარკოთ. პროგრესი არის რწმენის სფეროში. პროგრესი, ესე იგი წინ მიდიხარ. ესე გავმართოთ ლათინური სიტყვა წინ წასული. წინ წასულობა არის სატანისკენაც და ღმერთისკენ. საითკენ მივდივართ? ხო, კაცი რომელიც წინ მიდის ქრისტესკენ პროგრესულია. კაცი რომელიც წინ მიდის სატანისკენ, ვინც უწოდებს პროგრესს, მე იმას რეგრესს უწოდებ. იმიტომ რომ მივა სატანასთან თვითონაც მიხვდები, ეგა რაც გაუკეთებს ეგა. ამ პროგრესით ჯოჯოხეთში მიედინება მთელი ნაკადი.
ასე რომ ტერმინი ქრისტიანულია და ქრისტედან კარგად გავაანალიზებ. და არასოდეს ადამიანმა განათლებით არ მაიტრაბახოს. არასოდეს არ უნდა ჩაგროს არც დედა, არც მამა, არანაირად სწორი არ არის, იმიტომ რომ ვართ კი განათლებული. ინსტიტუტის დამთავრება არ გულისხმობს განათლებას. ხო, მსოფლიო სისტემას განათლებისას იცნობ, ჩაუჯექი წიგნებს, ეპოქებს, კრიზისები შეისწავლე, სადმიმყოფებით, რწმენის ისტორია, ეკლესიის ისტორია, სოციოლოგიის ისტორია. ახლა მერსედესზე რო ვზივართ, ეს არ არის პროგრესულობა, ეს ტექნიკა სხვა რაღაცა არის. მორალს გადახედეთ რა ხდება. როგორი დამოკიდებულება აქვს დედაშვილს? ეს არის პროგრესი. შეიცვალა როლები. ყველას თავის სახლში, ყველას თავის პატარა ღმერთი ყავს. კიდევ ვიმეორებ, ინსტიტუტის დამთავრება არ არის, დღეს ინსტიტუტი არის სავალდებულო, აი როგორც სავალდებულო აქვს საშუალო სკოლის განათლება, მთელი რიგი. ასევე ინსტიტუტი. უბრალოდ თუ ვთქვათ, ფული არ აქვს, სპონსორი უნდა იპოვო. გარეთ არავინ არ დარჩება. თავი დაფინანსება. ფული გაქვს, მე კვოტა ამდენი მისაღები. დღეს მაინც საქართველოში ისეთი პირობებია, თუ ფული გაქვს, გარეთ არავინ არ დარჩება უსწავლელად. თუ სადღაც მოხდები მაინც. ისეთი გამოცდები არის. ამოხაზავ რაც როგორც აი ხო გავარკვიეთ, ჩვენ დროს საბჭოთა კავშირის დროს ესე არ იყო. ყველასთვის ის არ იყო კარები ღია. დაადვილებული იყო რაღაცეებისთვის, მაგრამ აი ესე ტოტალურად გარეთ არავინ არ დარჩეს, თქვათ 40,000-ია მისაღები და მე ვიღეთ ხო რაღაცა. თან კიდე ამდენი შენობა სასწავლებლები იყო. გადახედეთ რამდენია? სამედიცინო ჯერ მარტო ინსტიტუტები საქართველოში იცით რამდენია? სადღა აღარ არის უკვე. ფსიქოლოგიის ფაკულტეტი ყველგან რო არის. ეს რა არის? ბიზნესის ახალი ფორმა მოვიდა. და რო გაივლის იმას კურსებს ადამიანი და დიპლომს აიღებს რა ეს რატო გონია ის რომ განათლებულია? აი არის ყველაზე მაგარი გონიერება ის არის როცა შენი მარგი მოქმედების კოეფიციენტი იშენი და მე ენებზე ლაპარაკე ეგეც არ ჩაითვლება განათლებულობად იმიტომ რომ ენა ერთი შეიძლება იცოდე და განათლება ადამიანმა მაგალითად არ იცოდა ფრანგული, ინგლისური და არ იყო ფრანგული ენები ხო არც ინგლისური, არც ლათინური, არც არ იყო ადამიანმა მაგრამ ის ღმერთთან იყო და 930 წელი ცოცხლა ენა კი არ არის მთავარი ცხოვრებაა, მთავარი საგვაქვს პრეტენზია ისეთ ცხოვრება უნდა ავაშენოთ, რომ ნებისმიერ ადამიანს ცხოვრება შეეძლოს და თავისი ინტელექტისა და ფიზიკური შესაძლებლობების გამოვლენის საშუალება თუ არ მივეცით, არ ჩავთვალოთ, რომ ჩვენ ქვეყანა ავაშენოთ. დღეს ყველაფერი უკუღმა მიდის. დასავლეთის პრობლემა აქვს მაღალი დონის, შესეულია ხალხი აზიიდან, წურბელები მოისხა გერმანიამ, აი უამრავი წურბელები მოისხა სკანდინავიის ქვეყნებმა. 22 წლის ბიჭი დაიკარგა ისლანდიაში. რა უნდა იმას პატრონი ყავდა საწავით აი რა სადაც გადაეხეტა პროგრესულად თუ აზრობდა როგორ დაიგეთა ხო კაცშვილმა არის ეს უგზოკლოდ კანადაში იყო და მახნაშვილმა თავი მოიკლა რას გადამოხვედი რა თავის მოსაკლავად შეიძლება 13000 კილომეტრი იფრინო აი შევარცხვინე იმ შობელი რომელიც შვილს გადამოიყვანს აქ და თავს მოაკლევნებს ხო უნდა გაითვალისწინო ეგ პროგრესულად მოაზროვნე მე ახალგაზრდა რო თავს იკლავს ეს პროგრესულად მოაზროვნებაა და რამდენი სუიციდი იყო საქართველოში მე არ მსმენია მანდ იშვიათი გამონაკლის გარდა 14 წლისამ თავი ჩამოიხშოს მაგრამ ძალიან ბევრმა ახალგაზრდამ თავი მოიკლა ფანჯრებიდან ხტებიან კორპუსებიდან გადამოხდნენ ეს თუ პროგრესულად აზროვნებ თავს იკლავ კაცო არ შეიძლება ამის განზოგადოება ეგეც მესმის მე კი არ განზოგადოებ მაგას მაგრამ მაგალითებია მაინც ხო რაღაც მაგალითების ანალიზირებას ვახსენ არ ვიზახოთ თელი საქართველოს ეგრეა მაგრამ პროგრესის ნიშნები აი რა ამიდა აი ვერ ხედავ პროგრესს სოციალური პროგრესი მორალური პროგრესი, ეკონომიკური პროგრესი, ესე იგი ყოველი შემდგომი უკეთესია. ურემით რო არ დავდივარ და მერსედესი კიდე სადაო საკითხი არის, რამდენად პროგრესულია. იქნებ ურემით ჯობდა სიარული. იქნებ ცხენით ჯობდა ჯანმრთელობისთვის სიარული, ვიდრე კომფორტაბელურ მანქანაში ბუასილით არის თელი მოსახლეობა. და ყველაფერს დაავადებულები, უამრავი დაავადებებია. გასუქებულია მთელი პლანეტა. თვით აფრიკის ქვეყნების გაასუქეს უკვე ეთყობა ისეთი წამლებია. ეს რანაირად არის პროგრესი? მე ღმერთთან დამოკიდებულებაში შევმოწმოთ პლანეტს და რეგრესულია თუ პროგრესული. თვით ასეთი წარმართული რწმენა თვით რომის იმპერიაშიც არ არის რა. დღეს რო აქ არის. საშინელებაა. 3 მილიარდი ყოფილა ქრისტიანი დღეს დედამიწაზე. 3 მილიარდი არის სასაცილო. ასე რომ სახეზე არ აჩანს ეგა. არც გარეგნობაზე შე. აი თემებს რო სამფერად გაიღება, ეს არის პროგრესულობა? კაც რო ნახევარით მაყვითლად აქვს, ნახევარი მწვანე. აი ეს პროგრესულობა რანაირად არის? და ან კიდე ის კონჩიტადო დაარქვეს ხო ის უკვე ახალი ის რო შემოვიდა ქალი მხოლოდ წვერებში ხო რაღაცა ის გადაკეთებული მაგრამ კაცობაც შეინარჩუნა ეს რანაირი პროგრესია ხო ეს არის სიმახინჯე
ამიტომ არის აი ინტელექტუალურ ისტორიას სოფლიოსაც კარგაც არ იცნობს დაბერდა რეზო ამაშუკელი და გიშს რატო გავს? მე შემიძლია გავუყო. კი არ დავცინებ. ხო, მე არ ვიждები ეგეთ რაღაცებს, ხო? ვაწონასწორებ და ვიცი რატო ხდება. ბიბლიის თანახმად ვიცი რომ უფრო და უფრო გაუარესდება. მაგრამ რატო არის გაგიჟებული, იცი? მაგასაც წვენა აქვს რომ ყოველი შემდგომა უნდა იყოს პროგრესული და მე უფრო პროგრესულიყავი ჩვენ თაობ და ესენი ვინ მოვიდნენ. აი მარქსიზმის ემსხვერპლა რეზო ამაშუკელი. მან კი არის ის რომ ყოველთვის შენ უფრო რეგრესირებული ხარ რეზო ამაშუკელი ვიდრე შენამდე იყო თაობა. მორალით, ყველაფრით. მარტო ახლა ტექნიკა ხომ არ არის შემოკარგება ტექნიკა არანაკლები ტექნიკა იყო ბაბილონის ეპოქაში ბაბილონის კედელისა და ბაბილონის შენობას რო აშენებენ სემირამიდას დააკიდებული ბაღები ხა დღეს ეგვიპტის პირამიდებს დღეს ვინმე აშენებს ესე არავინ არ იცის როგორ აიტანეს ორტონიანი ქვები ასე ეს კიდე სადაო საკითხები არის ესე წკიპურტის წამორტყმით ამაგაზე არც უნდა ვილაპარაკოთ იცი ამიტომ ჩვენ საუბარი ყოველთვის იქნებოდეს რამენაირად ჩვენ ცნობიერებაში რწმენა შემოვიდეს და ყოველთვის მაინც მშობლის პატივისცემა მაინც ეს 100%-იანი ღმერთის მოთხოვნებაა და არასოდეს არ შევეჯიბროთ ჩვენ წინათაობას იმაში რომ ჩვენ უფრო ჭკვიანი ვართ. შენი სიჭკვიანი გამოჩნდეს თავდაბლობაში, სიყვარულში და აი ეს გაგალამაზებს. წიგნების წაკითხვა მეგობრებო, დავიყრი და გადაგისწრებ. კომპიუტერსაც შენზე კარგად შევისწავლი და ყველაფერსაც გაკეთებ აგერ 80 წლის ასაკში დღევანდელი ახალგაზრდა რო დახვდება მაგას სხვანაირი ტექნოლოგია აი მე რეგაიგებს აყვები იმ ტექნოლოგიას დღეს რო ვერ აყვა ბევრი და ბევრი მშობელი რო დაკომპლექსებულია საწყალი ვერ გაიგებს ტელევიზორი როგორ უნდა ჩართონ ან ისეთი ეს არის მობილური მართლა ვერ ჩართავ იმას ამიტომ ეხლა პროგრესულობა მაგაში არ არის მეგობრებო სულისთვისებაა პროგრესორი წმენისთვისება არის როგორი დამოკიდებულება გაქვს ღმერთთან თუ გემით მივდივარ და თვითფერნავით მე არც სიამოვნებას არ მაძლევს ესა მე იმას მივტერი იცი ხალხი ცხენით რო გადადიოდა გადმოდიოდა პასპორტი არ ჭირდებოდა არ იყო არალეგალურობა და ლეგალურობა პროგრესულობა ის რომ კაც ადამიანს უშლის სად უნდა იცხოვროს რომ დაგაყენებენ და დაგიტყვი აბა ვინ ახარ რა ხარ სამთები მაჩვენე აბა ჩაიხადე შეუჭიტინონ რა გადაგაკ რა გადმოგა აბა ჩანთა გახსენი პროგრესული ცივილიზაცია ამას იკადრებს ხვის ჩანთებში იქეკოს და ძალიან ბევრი უკვე შეცბუნებული იყო იმიტომ რომ ცხოვრებამ გამოიწვია ხუთქება მინდა ჯობია ესე შემიჭიტინო და საერთოდ აფეთქებას ეჯობია ეს არანაირად პროგრესი არ არის ქვეყნიდან ქვეყანაში კაცი ვერ მე პასპორტი აბა ვინ ახარ აბა ანაბეჭდი თითის არაკმარა ფეხის ანაბეჭდიც იქნება მალე და უკვე ყველაფრის ანაბეჭდსაც აგვაღებინებენ ბოლოს ჩიპსაც ჩადგამენ და სადაც ახარ იქ თაყუს გადონებენ სახში მოგისმენენ პროგრესია ის რომ ყველა სახში უსმენ და სააკაშვილის რეჟი და ეხლაც რო უსმენს ივანიშვილი ავტომატები დგას და იწერება იქა ყველგან ეგრე აქაც კან ადამიანები არიან კომუნისტების დროს ადამიანი იყო და უსმენდა და თელერიგი რაღაცები ხდებოდა ოპერაციები მაშინ ადრე გითხარით ეხლა ავტომატი დგას იწერება ყველაფერი ეს არის პროგრესი ხალხო უნდობლობა კატასტროფული 50 საბუთს რომ მოგთხოვენ ეს არის პროგრესი სამუშაოზე რომ გარეგნობას მოგთხოვენ ეს არის პროგრესი ესე იგი თუ გარეგნობით გამოიყურება ქალი ესე იგი შეიძლება გამოკრა ხელი ხო ეს პროგრესი არის ორი როლი რო აქვს უკვე ქალებს ეს არის პროგრესი და ძირითადად სამსახურის ცოლები რო არიან ესეც პროგრესი არის მე ვერ დავინახე პროგრესი ვერსად და კარგი იქნება დამანახონ რა აი რეზო ამაშუკელს უგებ აქ საწყალბა ხდება აემას რასაც მე ვლაპარაკო ეხლა რო იყოს სიტყვის აი რა ეს კაცი ჩემნაირად ლაპარაკობს არავინ არაფერი შეეშალოს არა წანამძღვრები ჩემი სხვა არის ჩემი და შენი წანამძღვრები სხვა არის ჩემი სხვა არის ჩემი წანამძღვრები და დასკვნა ჰარმონირებს შენი წანამძღვრები არის სულელური მაგის წანამძღვრები არის ქართველობა ჩემი ბიბლია არის აი განსხვავება სად იწყება რეზოს ნერვები ეშლება ამაშუბელს მე არა მე იმიტომ ვარეს ველოდები და მადლობა ღმერთს რომ ჯერ კიდე ჯერ არ დამდგარა ვარესი მადლობა ღმერთს რომ იმ ეპოქაში არ ვიყავი სადაც დაძდებდნენ ქრისტიანებს და რა ვიცი იქნებ მეც გამეცვალა იესო ბინძურ სიცოცხლეზე მადლობა რომ ეს გამოცდა არ ჩამიტარა და კიდე მელოდება და გველოდება რომ სანამ მაგრად არ გამამაგრებს ის დიდი გამოცდაც უნდა კარგად ჩავაბარდ ყველას ელოდება გამოცდა სარეცაზე დაწვევი და აი მე ვნახოთ აპოკალიფსი მაშინაც იწყება პატარა მასშტაბით აპოკალიფსი არის როცა სხეული სულ შორდება ვნახოთ როგორ შევხვდებით გონიათ რომ ყველა მაგრა ხდება ამას ერთი ის შეხვდა ვოლტერი ამას კარგად ნახე ის ხალხი გისაგავდა რწმენით აი ეს ხალხი კიდე ისე ხდებოდნენ ნახე ამას რომ მარადიულ სიცოცხლეში შედიოდნენ ამით ამოწმებდნენ მიწიერი ცხოვრებას ესე იგი სიცოცხლეს ამოწმებდნენ რომ მარადისობაში სიცოცხლის შესასვლელად ხდებოდა ეგ აბა კი არ გამქრალან ისინი და ეს ხალხი ყველა
ქრისტესთან 1000 წელსაც გვერდს დაუმშვენებს და იცხოვრებს. მე მინდა იმ 1000 წლიანი დედამიწაზე მართლობის დროს დიდი სურვილი მაქვს მეც ვიყო. თქვენ არა გაქცევით.